Zero mulsat. Ეხლა დავწყო? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩვენ გვაქვს მორიგი შეხვედრა ციკლიდან, რომელზეც სადაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე ციფრულ ტრანსფორმაციაზე, ციფრულ ტრანსფორმაციის სხვადასხვა განზომილებები. დღეს შევეხებით შრომის ბაზარს, შრომის ბაზრის შესაბამისად პროფესიული განათლების სისტემის განვითარება საქართველოში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ USAID-ს და ეკონომიკური საფრთხეების პროგრამას, რომელიც ხარს უჭევს ამ მიმართულებით. დღეს ჩვენი სტუმარი არის ქალბატონი თამარ ქიტიაშვილი, რომელიც არის საქართველოსთვის ძალიან იშვიათი სააგენტოს ხელმძღვანელი. იშვიათი არის სააგენტო არა მარტო იმ ამოცანებს, რომელსაც ისახავს და ის ძალიან ახლოს არის სწორედ იმ გამოწვევებზე და იმ თემატიკაზე, რომელსაც დღეს ჩვენ შევეხებით. ძალიან უნარების სააგენტო. საინტერესოა თვითონ სააგენტოს ფორმა, რომელიც მეგული საქართველოს ისტორიაში მართლაც პირველია, როდესაც მოხდა სახელმწიფოს და კერძო სექტორის მიერ ფაქტობრივი დაფუძნება. ამას ოდნავ მოგვიანებით შევეხებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქალბატონ თამარ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. თუ შეიძლება ორი სიტყვით გაგვეცნოთ და მე უკვე გადავიდეთ ჩვენ თემაზე. მოგესალმებით. დიდი მადლობა პირველ რიგში ამ შესაძლებლობისთვის, ამ საინტერესო თემაზე სასაუბროდ მოწვევისთვის. ვფიქრობ, ყველაზე აქტუალური თემაა ჩვენს გარშემო, რომელიც აბსოლუტურად ყველა ასპექტში ეხო ჩვენი ცხოვრების. და მართლაც საინტერესო, ჩემთვის ყოველთვის საინტერესო ამ თემაზე საუბარი. მე გახლავართ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ახლა დაფუძნებული. იშვიათი კი არა, შეიძლება ითქვას, ერთადერთი სააგენტოს არჩეული ხელმძღვანელი მერგო პატივიწილად. და ჩვენს ძალიან მოტივირებულ და კომპეტენტურ გუნდთან ერთად ავიღეთ პასუხისმგებლობა, რომ უნარების, როგორც თქვენ ახსენეთ, პროფესიული განათლების სისტემა გარდავქმნათ უნარების ეკოსისტემად და ამ ეკოსისტემაში სწორედ წამყვანი ადგილი უჭირავს. გაციფრულების ფენომენს, როგორც ასეთი, ჩვენს სოფლიოში ამ გლობალურ ტენდენციას, ვინაიდან ჩვენი ამოცანა სწორედ ის გახლავთ, რომ ასე ვთქვათ, დავაახლოვოთ ჩვენი ქვეყნის განვითარების დინამიკა საერთაშორისო განვითარების დინამიკასთან, ვუპასუხოთ თანამედროვეობის გამოწვევებს და დავეხმაროთ ჩვენს მოქალაქეებს, გახდნენ ისეთი მოქნილები და სწრაფად განვითარებადები და წარმატებულები, რომ უპასუხონ თანამედროვე, როგორც ლოკალური, ასევე გლობალური მოთხოვნების პროფილს, ასე ვთქვათ, რაც დღეს წარმატებული ადამიანისადმი არის სოფლიო ბაზარზე თუ სოფლიო ასპარეზზე წაყენებული. ამისათვის ჩვენი სააგენტო ბევრ განსხვავებულ ინსტრუმენტს გამოიყენებს. კერძო სექტორი იმიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ არის on board, როგორც სიტყვიან, და ფაქტობრივადაც ასე არის, სამეთვალყურეო საბჭოს წევრები 50-ზე ყავს, 6 მინისტრის მოადგილე სხვადასხვა სამინისტროდან და 6 უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანებაა წარმოდგენილი ჩვენ საბჭოში. და სწორედ ამიტომაც არის ასეთი კომპოზიცია გადაწყვეტილების მიმღების პირებისა, რომ შესაძლებელი გახდეს დაბალანსებული ისეთი გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც სახელმწიფოს ერთ მთლიანობაში სახელმწიფოს განვითარებას შეუწყობს ხელს და ადამიანურ კაპიტალის განვითარებას შეუწყობს ხელს და შეწონის როგორც ეკონომიკურ, ასევე სოციალურ ასპექტებს და მხარეებს განვითარებისა და მიიღებს გადაწყვეტილებას ჩვენი მომავალი მოქალაქის სასარგებლოდ. ეს არის ძალიან მოკლედ პროფილი სააგენტოსი. ძალიან დიდი საინტერესო თავგადასავალის, ასე ვთქვათ, თავგადასავალში ჩავებით ჩვენი გუნდი და ვფიქრობ, რომ ეს არის ერთიანი საქმე, საერო საქმე და აბსოლუტურად ყველა დაინტერესებული პირის თუ დაინტერესებული მხარის მონაწილეობა ჩვენ საქმიანობაში არის არათუ წახალისებული, არამედ აუცილებელიც.
ვინაიდან ჩვენ უნდა გავყვალოთ მოკლე გზა, შეიძლება ასე ითქვას, განვითარებაში. ხანდახან ნახტომადაც ვაფასებთ ხოლმე, რომ გვაქვს იმის ამბიცია, რომ ვთქვათ, რომ თუ ყველაფერი ისე დაინერგა, როგორც ჩვენ ხედავთ და როგორც ჩვენ გეგმავთ, წესით ჩვენ ძალიან მალე, რამდენიმე წელიწადში უნდა გავხდეთ მომსწრენი ნახტომისა ეკონომიკურ განვითარებაში და ეს შეუძლებელი იქნება გაკეთდეს სხვადასხვა ადამიანების, სხვადასხვა გვარად, სხვადასხვა რაკურსიდან მოაზროვნე ადამიანების ერთობლივი ძალისხმევის გარეშე. შესაბამისად, ეს არის პლატფორმა, სადაც ყველას ვიწვევთ თავისი წვლილის შესატანად. დიდი მადლობა. სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ თქვენს სააგენტო საქმიანობაზე, მინდა რომ დაგვეხმაროთ ჩვენ მოვახდინოთ ორიენტირება იმ რეალობაში, რომლისთვისაც თქვენ, როგორც თქვით, წევ ძალისხმევას, რომ მოამზადოთ მომავალი სტუდენტები, მომავალი დასრულები, რომლებიც ამ სისტემაში შემოვლენ. როგორ ხედავთ, რა არის ის მნიშვნელოვანი ფაქტორები, პატერნები თუ ტენდენციები, რომელიც გამსაზრდელი იქნება დაახლოებით 3-5 წლის პერსპექტივაში გლობალურად, ანუ რა მიმართულებითაც ხდება პრინციპში ეკონომიკის ტრანსფორმაცია და შესაბამისად უკვე შრომის ბაზრის ტრანსფორმაციაც, ხომ? აი, თუ შეიძლება რომ ამაზე ჯერ გლობალურად რომ დავიწყოთ და მერე უკვე ჩვენ სად შეიძლება ვიყოთ. იცით, ანუ უბრალოდ გონია რომ ძალიან ბანალური იქნება ხა მე რომ ვისაუბრო იმაზე, როგორი სწრაფი ტემპით ტრანსფორმირდება მთელს მსოფლიოში ეკონომიკა და შემოდის ტექნოლოგიები, გაციფრულების ტენდენცია, ეს ხომ ცალსახაა უკვე, ამაზე აღარც კი ვშელობთ. უბრალოდ ხაზი მინდა გავუსვა იმას, თუ რა სისწრაფით დაიწყო განათლების სექტორმა ადაპტაცია ამ პროცესებზე. ადრე, აქამდე, როცა ვთქვათ, მსგავსი ტენდენციები შეიმჩნეოდა, ყოველთვის განათლების სექტორი იყო და ამაზე ყოველთვის სექტორში გლობალურ, ასე ვთქვათ, გლობალურად სექტორში ჩართული ექსპერტები ყოველთვის ხაზს უსვამდნენ იმას, რამდენად ხისტი და ტლანქი იყო განათლების სექტორი, მორგებოდა, ასე ვთქვათ, ამ ტენდენციებს. მაგრამ ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში, ძალიან აჩქარდა პროცესები და განსაკუთრებით უნარების სექტორში, ანუ ჩვენს სფეროში, რომელიც ერთგვარი მაკავშირებელი, შემაკავშირებელია, როგორც დაწყებითი ზოგადი განათლების, ასევე აკადემიური განათლების და ერთგვარი რაღაცა შუალედური და თან გამჭოლი ხაზია, ვინაიდან პროფესიული ცხოვრება და სიმწიფე ადამიანისთვის დაახლოებით ვთქვათ, სადღაც 15 წლის ასაკიდან შეიძლება უფრო ადრეც იწყება, როცა უკვე დაფიქრება იწყება პროფესიაზე და გასტანს მთელი ცხოვრების მანძილზე, ხო? აი ეს ამ პროცესებში ვთქვათ, სასკოლო ასაკიდან დაწყებული მონაწილეობს უნარების, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება და ეს ხაზი მიყვება ადამიანს ზრდასრულობის ასაკშიც. მით უმეტეს რომ დღევანდელ დღეს, ვინაიდან ასე ვთქვათ, დაბერების ასაკიც ცოტა გადაიდო სასიხარულოდ და საპენსიო ასაკიც შესაბამისად, ნელ-ნელა ამაზეც მიმდინარეობს, ხო? სხვადასხვა ქვეყნის პოლიტიკები დასავლეთში ამაზეც მიმდინარეობს ჯელობა. ამან დააფიქრა მსოფლიო საზოგადოება იმაზე, რომ კიდევ უფრო ოპტიმალურად და ეფექტიანად უნდა მოხდეს სამუშაო ძალის გამოყენება ზრდასრულ ასაკში. შესაბამისად, ჩვენი სფერო ფაქტობრივად ძალიან ადრე იწყებს, შემოდის ამ სცენაზე დაახლოებით 12-13 წლის ასაკიდან, როცა უკვე აქტიური საკარიერო კონსულტირების სერვისები ერთვება და გასტანს მთელი ცხოვრების მანძილზე. შესაბამისად, ჩვენმა სფერომ დაიწყო გადაწყობა და თვით გამორკვევა ამ სრულიად შოკურ რეალობაში, აჩქარებულ ტრანსფორმაციაში და დაიწყო ფიქრი იმაზე, რომ ძალიან ცოტა ხანში შრომის ბაზარი შეიცვლება და აღარ იქნება ისეთი, როგორც იყო. გაქრება ბევრი პროფესია, გაჩნდება ბევრი ახალი პროფესია, ადამიანის უნარების გამოყენება შესაძლოა მოხდეს სხვაგვარად, წინაპლანზე წამოვიდეს ადამიანის კრეატიულობის უნარი, მისი სოციალური უნარები და დაიწყო თვით გამორკვევა და გააზრება, რომ მომავალში ჩვენ უკვე სხვა ტიპის
სამუშაო ძალა შეიძლება დაგჭირდეს. სხვა ახალი მიმართულებით აღჭურვილი ადამიანი შესაძლოა გახდეს უფრო კონკურენტუნარიანი და ადამიანი რეალურად ის რაღაცა შეიძლება ითქვას სტერეოტიპული მოსაზრება იმისა, რომ ადამიანმა ვთქვათ რობოტთან უნდა დაიწყოს კონკურენცია, ამაზე არ გავაკეთებ, არ გავამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ფიქრობ ასე არ დგას საქმე, მაგრამ რეალურად თვითონ სამუშაო ტრანსფორმირდება იმგვარად, რომ წინა პლანზე წამოვა სხვა ტიპის უნარები, რაც აქამდე ვთქვათ ინდუსტრიული რევოლუციის ეპოქაში ვთქვათ მექანიკური უნარები და ტექნიკური უნარები უფრო მნიშვნელოვანი იყო ადამიანისა. დღეს შესაძლოა ეს გადაიბაროს ტექნოლოგიამ და ადამიანის სამუშაო გახდეს სხვაგვარი. ის გახდეს უფრო მეტად შერწყმული ტექნოლოგიასთან და ადამიანს დასჭირდეს მეტი მართველობითი უნარი, მეტი ვთქვათ იმპროვიზაციის უნარი, მეტი შემოქმედებითობა, მეტი სოციალური უნარის ასე ვთქვათ გამოვლენა გახდეს საჭირო და წამოვიდეს წინა პლანზე. და აი სწორედ აი ამ კონტექსტში დაიწყო თვითგამორკვევა ჩვენმა სისტემამ. სწორედ 2021 წლის ივლისში შეიქმნა ძალიან საინტერესო ახალი პოლიტიკის დოკუმენტი, შეიძლება ითქვას ერთგვარი სახელმძღვანელო დოკუმენტი ჩვენი სფეროს, ჩვენ სფეროში ჩართული ადამიანებისთვის. ეს გახლავთ გლობალური უნარების ტაქსონომია. ეს არის ახალი ტაქსონომია, სადაც არის მცდელობა რომ შრომის ბაზრის თანამედროვე ტენდენციები აღიწეროს განათლების ტერმინებში და პირიქით, უფრო სწორედ დაახლოვდეს ერთმანეთთან კვალიფიკაციების ტერმინები და შრომის ბაზრის ტერმინები და ერთგვარად აღიწეროს, დარუკება მოხდეს იმ ახალი უნარებისა და მომავალში შესაძლო აქტუალური უნარებისა, რასაც ჩვენ შრომის ბაზრის ტენდენციები ასე ვთქვათ გვიქადის და ასე ვთქვათ შეიძლება პროგნოზირება, რომ ცოტა ხანში ამგვარად შეიძლება ჩამოყალიბდეს ჩვენი ბაზარი და მომავალმა ვთქვათ ადამიანური რესურსების მენეჯერებმა, მომავალმა უნარების ინდუსტრიაში ჩართულმა ადამიანებმა, მომავალს როცა ვსაუბრობ ძალიან ახლო მომავალს გულისხმობ, სულ რამდენიმე წელიწადში შესაძლოა უკვე მხოლოდ ამ ტერმინებში განაგრძონ კომუნიკაცია და ამ ფორმით შესაძლოა გახდეს დაახლოვდეს უფრო მეტად მოთხოვნისა და მიწოდების მხარეები. და ჩვენ ძალიან გაგვიმართლა, ხშირად ესე ვამბობ ხოლმე, რადგანაც მართლაც გაგვიმართლა, რომ სწორედ იმ ფაზაში აღმოჩნდა ჩვენი რეფორმა, როცა ჩვენ დავიწყეთ 2013 წელს ბოლოს გადავხედეთ კვალიფიკაციების სისტემას და კვალიფიკაციების მეთოდოლოგიას და ჩვენ 2021 წლის გაზაფხულზე დავიწყეთ უკვე ფიქრი ახალ მეთოდოლოგიაზე და სწორედ სოფლიო ეკონომიკურ ფორუმთან ჭიდრო კომუნიკაციაში აღმოჩნდით სწორედ იმ ეტაპზე, როცა ამ ახალი მეთოდოლოგიის ვალიდაცია ხდებოდა და ჩვენც ჩავერთეთ ამ პროცესში. და გაგვიმართლა იმაში, რომ ფაქტობრივად ის ახალი მეთოდოლოგია, რომელიც საქართველოს შეიმუშავა და რომლითაც ახლა უკვე დაიწყო ახალ კვალიფიკაციებზე მუშაობა, ეს მეთოდოლოგია დაეყრნო სწორედ მსოფლიო ტაქსონომიას, უნარების ტაქსონომიას. და რატომ გავაკეთე ამ ხელის შესავალი, რეალურად მსოფლიო უნარების ტაქსონომი, Global Skills Taxonomy ესე ქვია, ამ დოკუმენტში ფაქტობრივად აი ღერძი პრინციპი და ლაიტმოტივი ამ დოკუმენტის არის სწორედ საკვანძო ციფრული უნარები და სხვა დანარჩენი უნარები გააზრებულია უკვე ამ ციფრულ უნარებთან მიმართებით. თქვათ კომუნიკაციის უნარი იქნება ეს, თქვათ სოციალური სხვა სოციალური უნარები, კულტურული ცნობიერება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუნდაც უცხოენისმცლობა, ეს ყველაფერი უკვე გააზრებულია ამ კონტექსში და ამ ჭრილშია დანახული, როგორ შეიძლება თქვათ რა მიმართება შეიძლება ჰქონდეს ამას ციფრულ უნარებთან, ციფრულ ტრანსფორმაციასთან, ვინაიდან უკვე აბსოლუტურად ცხადი ხდება ყველასათვის, ვინც ამ სფეროშია ჩართული, როგორც ბიზნესის მხრიდან, ასევე განათლების მხრიდან, რომ ეს იქნება ის საკვანძო უნარები, რომლებიც ისეთივე
ასე ვთქვათ, საკვანძო გახდება მომავალში, როგორც ვთქვათ, წინა საუკუნის, ამ შემთხვევაში გულისხმობ მეოცე საუკუნის დასაწყისში, ვთქვათ, წერაკითხვის უნარები გახდა აუცილებელი, ვთქვათ, პროფესიული წარმატებისთვის და კარიერული წინსვლისთვის. შესაბამისად, ამ ტენდენციებით გაიჭოლა ჩვენი თანამედროვე პოლიტიკა საქართველოში კვალიფიკაციების განვითარებისა და ჩვენ ახალ სტრატეგიაშიც აისახა ციფრული უნარების პოლიტიკა, როგორც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და აქ ჩვენ შეიძლება დავყოთ სამ ძირითად მიმართულებად. პირველი მიმართულება გახლავთ ციფრული უნარები როგორც საკვანძო უნარები ყველასათვის პროფესიის მიუხედავად. მეორე მიმართულება გახლავთ და აქვე პირველ მიმართულებაშივე ვიტყვი, რომ ერთი მხრივ როგორც საკვანძო უნარები და მეორე მხრივ როგორც ვთქვათ ახალი კვალიფიკაციების განვითარების ახალი პლატფორმების შექმნა გახდა აუცილებელი და ამ კვალიფიკაციების მიწოდების სხვადასხვა გზების ძიება, კრეატიული გზების ძიება და ალბათ ამაზე მოგვიანებით გვექნება კიდევაც საუბარი, ეს ერთი მიმართულება ვთქვათ ახალი უნარები და ახალი კვალიფიკაციები და ვთქვათ ძველი უნარები ახალი გზით მიწოდებული. მეორე გახლავთ ციფრული სწავლების მიდგომები, რაც არის ვთქვათ შერეული სწავლება, ეგრეთ წოდებული blended learning, online და offline სწავლება, ანუ ციფრული სწავლების სხვადასხვა პლატფორმების შექმნა და შეთავაზება, რაც აქამდე ჩვენ პროფესიულ განათლებაში არ ქონია, მხოლოდ გარკვეული პილოტ პროგრამების გზით ქონდა სხვადასხვა საინტერესო რესურსები შემუშავებული, მაგრამ როგორც ასეთი ონლაინ სწავლების წახალისება და ონლაინ სწავლების სისტემურად დანერგვის პრეცედენტები არ ქონია. Ну, თუ არ ჩავთვლით პანდემიის პროცესში Teams-ით სწავლების და Zoom-ით სწავლების პრაქტიკას, არამედ მე გულისხმობ self-paced learning-ის ასე ვთქვათ კულტურას, აი ამ მიმართულების დანერგვა დადგა ასევე დღის წესრიგში ახალმა სტრატეგიამ გაითვალისწინა და მესამე მიმართულება გახლავთ თვითონ უნარების ინდუსტრიის მართვის ავტომატიზაცია და ამ პროცესების ბიზნეს პროცესების გადატანა ციფრულ სამყაროში და ამით ეფექტიანობის გაზრდა მთლიანად ამ ინდუსტრიისა, უნარების ეკოსისტემის დანერგვისა და ანუ მართვისა და ასე ვთქვათ ეფექტიანად განხორციელების შესაძლებლობის შექმნა ტექნოლოგიების ჩართვით. ანუ ეს გახლავთ მესამე მიმართულება. სააგენტო სამივე მიმართულებით იმუშავებს და უკვე დაწყებულია მუშაობა. ამ კუთხით ჩვენ დონორების მხარდაჭერაც გვაქვს, უზრუნო ყოფილი. ჩვენ სააგენტოზე გადავალთ, მინდა რომ შევაჯამოთ, აი ძალიან მარტო დრო გითხათ, როგორ ხედავთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აი დავაზუსტებდი ამ კითხვას. მეოც საუკუნეში დაბადებულებს და გაზრდილებს გვაქვს გამოცდილება, რომ პრინციპში რაც ჩვენ წინათაობებს ვინახავს, წინათაობებს დაკვირვებით იყო ის, რომ ჩვენ იღებდი პროფესიას, რომელიც სადაც 16-17 წლისა დაახლოებით 5 წელი სწავლობდი, ეუფლებოდი ამ პროფესიას, მე შეულობდი სამსახურს და პრინციპში აი ეს ცოდნა ცირე განახლებების შედეგად გაძლევდა საშუალებას, რომ საკმაოდ ნორმალურად და მშვიდად გეცხოვრა. ხა ჩვენ ხედავთ, რომ ტექნოლოგიების ცვლის ჰორიზონტი 5 წლამდეა შემცირებული. შესაბამისად, ის რომ მე სადღაც რაღაცას ვისწავლი და ის მე 10 წელს შემდეგ გამომადგება, ნაკლებად რეალისტურია. აი ამ სიტუაციაში როგორ შეიძლება მოვახდინოთ დაგეგმა, ანუ რისთვის ვამზადებთ, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ფაქტიურად ერთ-ერთი რაც შეგვიძლია ვთქვათ, არის ის, რომ ზუსტად თამამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არაფერი გვეცოდნება ამ ტექნოლოგიების შესახებ, რომელიც დომინანტი იქნება 10 წლის შემდეგ. შესაბამისად, აი ამ რთულ გაურკვეველ წლებში, ასე ვთქვათ, სურის დროს, რაც ჩვენ კარგად რის მოდელირებაც მოხდა, ასე ვთქვათ, კოვიდის დროს, ნახეთ, რომ საკმაოდ რთულია. რა შეიძლება იყოს ორიენტირი, ანუ რა შეიძლება იყოს ის წამყვანი ფაქტორი, რომლის გათვალისწინება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ გავმარტო, კიდევ მაგალითად პროფესიული ძიეთა დაგეხმებოდა ხოლმე რაღაცა სადღაც შუაში მექანიკურსა და ხელის კეთების ავტომატიზაცია
მაქსიმუმ აი ეს იყო ხოლმე, ხო? ვთქვათ, ხელოსნები, დაბალი მუშახელი. დღეს ახლა ფაქტიურად უამრავეს პროფესია, როგორც თქვენ ახსენეთ, ან უბრალოდ გაქრება, ან რადიკალურად ტრანსფორმირდება, ხო? ვთქვათ, დღეს ოდესაც ჩვენ ვთქვათ smart ქარხნების და რაღაც Tesla-ს ეპოქაში ვცხოვრობ, სადაც ფაქტიურად ადამიანი ას როლი დაყვანილია მხოლოდ პროგრამირების პროგრამირებად, ეს მაღალტექნოლოგიური და მაღალ ინტელექტუალური სამ რამდენიმე სამუშაო ადგილი გაარსებობს ამ დიდ ქარხნებში, ხო, ამ ტენდენცია ამისკენ მიდის. ან როდესაც გაფართოებული რეალობის ათვალიერებით პრინციპში შეიძლება მან შეიძლება მთლიანად გააქროს ხელოსანის ან ხანის ხელოსნის მაგალითად ფუნქცია, ეს მეგობრებთან ვაპარაკებ სწორედ რომ გაქვს ათვალე, რომელიც იღებს შენი შესაბამისი, რა ვიცი, მანქანის მოდულის პროგრამას, რომელიც უბრალოდ მიგითითებს რა უნდა გამოცვალო, როგორ გამოცვალო და მთლიანად ეს უამრავი პროფესია ქრება. მოგეთ აი ამ ლანდშაფტზე შრომის ბაზრის აი ეს ახალი რეალობას როგორ ხედავთ? ამ რეალობაში საქართველო ამ რეალობიდან, ამ ჰორიზონტიდან რას ფიქრობთ, რომ საქართველოსთვის უახლოესი 3 წლის, 3-5 წლის დაგეგმის ჰორიზონტში პერსპექტივაში იქნება მნიშვნელოვანი მეცნა გავითვალისწინოთ თქვენი გამოცდილებიდან, გვინდა ცოტა აი ეს ფართო დრო გვირჩიოთ, როგორ ხედავთ აი ამ შრომის ბაზარს საქართველოში იმ ტენდენციების გათვალისწინებით, რომელზეც თქვენ ისაუბროთ უკვე გლობალური ტენდენციების გათვალისწინებით. კი ბატონო, დავით, ნამდვილად არის ეს ტენდენცია და ამაზე აღნიშნე კიდევაც და იქნება, რა თქმა უნდა, შეიცვლება სამუშაოები, დარჩება უფრო, ანუ სივრცე კარიერული განვითარებისთვის იმ ადამიანებისთვის, რომელთაც სფეროსთან და დარგის სპეციფიკასთან ერთად ტექნოლოგიური ცოდნა და უნარები გააჩნიათ. სწორედ ამიტომ აქედან გამომდინარე ვსაუბრობდი, რომ ეს უნდა იყოს გამჭოლი, რაც ყველა პროფესიასთან კავშირში იქნება. თუმცა თუ კი ჩვენ ამ თანამედროვე სამყაროში გვექნება იმის მოლოდინი, რომ საქართველო კონკურენციას გაწევს გლობალურ ბაზარზე იმით, რომ შექმნის, ასე ვთქვათ, მოამზადებს ბევრ ასეთ ტექნიკოსებს, რომლებიც ვთქვათ ტექნოლოგიასაც ფლობენ და თავის ასე ვთქვათ დიდი რაოდენობით ასეთი ტექნიკოსის ყოლა მიანიჭებს საქართველოს კონკურენტულ უპირატესობას, რის გამოც გარკვეული წარმოების ხაზები შეიძლება საქართველოში მოვიზიდოთ, ალბათ ეს იქნება ცდარი, ვინაიდან ჩვენ ვფიქრობ, რომ მთავარი აქცენტი უნდა გავაკეთოთ უფრო ჩვენს ისეთ უნარებზე და ისეთ უპირატესობებზე, რაც ვლინდება კრეატიულ უნარებში, რაც ვლინდება ვთქვათ რაღაცა განსაკუთრებული ტექნოლოგიების შექმნაში, რაც ვლინდება თუნდაც ისეთი პროდუქციის შექმნაში და შეთავაზებაში, რაც ნიშურია, რაც განსაკუთრებულია და უფრო მეტად ძვირადღირებულია ვიდრე მას პროდუქციაში. ეს ტექნოლოგიის მიღმაც ასე ვფიქრობ, გნებავთ ღვინის სფეროს, როცა უკავშირდება საქმე ან ნებისმიერ სხვა სფეროს, საერთოდაც მგონია, რომ საქართველოს თუნდაც ტურიზმთან დაკავშირებითაც საქართველოს აქცენტი უნდა გააკეთოს ნიშურ პროდუქციაზე ან სერვისზე, მაღალი ხარისხის სერვისზე, თუნდაც ტურიზმის ნაწილშიც ეკო სერვისებზე და არა თქვათ მას ტურიზმზე, თქვათ დიდი რაოდენობით ღვინოზე, შესაბამისად დიდი რაოდენობით ტექნიკოსზე თუ პროგრამისტზე თუ დეველოპერზე და ასე შემდეგ. მგონია რომ აქცენტი უნდა ავიღოთ უფრო განსხვავებულ პროდუქციაზე, ხარისხიან პროდუქციაზე, დამატებით ღირებულების წარმოქმნაზე ჩვენ ქვეყანაში, რაც აჩენს საჭიროებას, რომ ყველა სფეროს სპეციალისტი, რომელიც მომზადდება, იყოს განსაკუთრებით მაღალი ხარისხით მომზადებული. ეს ერთი საკითხია, თქვათ, რაზე ვიღებთ ორიენტირს და როგორ პოზიციონირებთ გლობალურ ბაზარზე. მეორე საკითხია, თქვათ, როგორ პროგნოზირებთ, ხო, აი თქვენც ამბობთ, რომ აი როგორ ვიგებთ რა მიმართულებით უნდა განვითარდეთ და რა იქნება 10 წლის შემდეგ. სიტუაცია ისეთი სისტრაფით იცვლება, რომ შეუძლებელია თქვათ რამდენი რაოდენობის სპეციალისტი დაგჭირდება 3 წელიწადში თუ 4 წელიწადში. აქ არის ერთადერთი ასე ვთქვათ გამოსავალი, რომ უნარების და რატომ ვეძახით ჩვენ უნარების ეკოსისტემას, რას გულისხმობს, ხა აქ იხსნება
ამასთან დაკავშირებით. სურათი რა რა არის ეს უნარების ეკოსისტემა, ხო? ეს არის ერთიანი მთლიანი ასე ვთქვათ ორგანიზმი, რომელიც არ არის მხოლოდ განათლების, რომელიც არ შედგება მხოლოდ ან განათლების პროვაიდერებისგან ან განათლების სფეროს წარმომადგენლებისგან, არამედ ეს არის ერთიანი ასე ვთქვათ სურათი, რომელშიც თავთავისი როლით შემოდიან სხვადასხვა აქტორები და განსაკუთრებული როლი უპყრიათ აქ დარგის წარმომადგენლებს, სხვადასხვა სექტორებს, რომლებიც შემოდიან თავისი პასუხისმგებლობით და თავისი როლით ამ ეკოსისტემაში. რას ნიშნავს ახლა ეს? უნარების სააგენტო არის ჰიბრიდული ორგანიზაცია, რომელიც თავის თავში, როგორც სახელმწიფოს, ასევე კერძო სექტორს აერთიანებს და ჩვენ ქმნით სექტორულ ორგანიზაციებს, დარგობრივი უნარების ორგანიზაციებს, რომლებიც თავის მხრივ ასევე ცოცხალი ორგანიზმები არიან და მიყვებიან განვითარების დინამიკას. აქ ერთადერთი გამოსავალია, რომ ჩვენ მუდმივად ვიყოთ, ასე ვთქვათ, ჩართული და მუდმივად ვიყოთ ჩახედული იმ დინამიკაში და იმ პროცესებში, რაც მსოფლიო ბაზარზე ვითარდება, იმ სურათზე, რაც მსოფლიო ბაზარზე ვითარდება და რომელსაც უფრო და უფრო სწრაფად აქვს გავლენა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე. ადრე თუ იქ რაღაც თუ მოხდებოდა 5 წელიწადში ველოდით რეპლიკაციას ჩვენ ქვეყანაში, ახლა უკვე თვეები სჭირდება იგივე ტენდენციების ასახვას ჩვენს ქვეყანაზე. და უფრო მეტიც, ჩვენ დღეს გვაქვს იმის შესაძლებლობა კი არ დაველოდოთ რაღაცის, ასე ვთქვათ, ჩვენთან რაღაც ტენდენციის ჩვენთან გადმოტანას. არამედ რა წამსაც გაჩნდება ნიშნები, რომ რაღაც ახალი ტენდენცია იკვეთება გლობალურ ბაზარზე, ჩვენ უკვე შევძლოთ და ადგილზე მოვამზადოთ კარგი საფუძველი იმისთვის, რომ ვიქცეთ მიზიდულობის ცენტრად, რაღაცა კარგი ამბებისა, რაც ხდება გლობალურ ბაზრებზე. ამისათვის ჩვენ უნდა მუდმივად განვითარდეთ და ვიყოთ ახალი უნარებით, აღჭუროთ ახალი უნარებით ჩვენი ადამიანური რესურსი და არ უნდა გამოვიდეთ იმ სტანდარტული მოთხოვნამიწოდების რეჟიმიდან, რომ თქვათ, კვლევას ჩავატარებთ 2 წელიწადში ერთხელ, რა არის მოთხოვნადი პროფესიები და ვიწყებთ ამ რაოდენობით ველოდებით, რომ ვიღაც გვეტყვის, რომ აი 500 ელექტრიკოსი უნდა მოგვიმზადონ და ჩვენც ვამზადებთ 500 ელექტრიკოსს. რა თქმა უნდა, კვლევები და ეს არის იქნება სააგენტოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება. რა თქმა უნდა, კვლევები და ანალიზი სისტემატურად მოხდება, მაგრამ ეს აღარ მოხდება იმ ფორმით, როგორც ეს ადრე ხდებოდა. ანუ ეს იქნება ერთგვარი ობსერვატორია, დაკვირვება დინამიკაზე, სხვადასხვა ბენჩმარკებზე, სხვადასხვა ინდიკატორებზე და ამ ინდიკატორების გათვალისწინებით მოხდება იმ შეზღუდული რესურსების, რაც სახელმწიფოს აქვს, გადანაწილება და ამავდროულად კერძო სექტორის რესურსების მოზიდვაც იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ თანამედროვე უნარების მიწოდება. აი მაგალითისთვის გეტყვით ახლა ჩვენ 2019 წელს პროფესიული განათლების სადიპლომო პროგრამებზე IT სექტორში ჰქონდა შეთავაზებული 600 ადგილი დაახლოებით. 2020, აი ახლა წლევანდელ მიღებაზე უკვე 1900 ადგილია შეთავაზებული. მიუხედავად იმისა, რომ გასამაგებულია ადგილების რაოდენობა, ეს მაინც არ არის საკმარისი. იმიტომ რომ რეალურად ჩვენ რომ დღეს 5000 ადგილის შეთავაზების შესაძლებლობა გქონდეს, 2 წელიწადში ეს 5000 ადამიანი აუცილებლად დასაქმდება. და აუცილებლად დასაქმდება კი არა, აუცილებლად იქნება აღჭურვილი იმნარებით, რომ რაღაც დამატებითი ღირებულება შექმნას ამ სექტორში. თუ დაშვებას გავაკეთებთ, რა საკურველია, რომ ჩვენი პროგრამა არის ამზადებს ხარისხიანად და ჩვენ ასე ვთქვათ product ready კადრს ვუშვებთ ბაზარზე. აქედან გამომდინარე, იმდენად შორს ვართ დღეს იმ მოთხოვნისგან, რასაც ეს სექტორი აყენებს და იმ შიმშილისგან, რაც ამ სექტორს აქვს, რომ შეუძლებელი იყო თუნდაც რამდენიმე წლის წინ იმ კონსერვატორული, ასე ვთქვათ, განჭრეტის მექანიზმებით, რასაც სოფლიო იცნობს, ჩვენ განგვესაზღვრა დღეს რა მოთხოვნა შეიძლება ყოფილიყო ბაზარზე. ბოდიში, ჩაგეჭრები, ძალიან საინტერესოა, მაგრამ რაღაც კიდე უფრო მეტად დავუსვათ.
რამდენიც მე მის რადიკალური ცვლილება მდგომარეობს მიდგომაში იც რომ თქვა თქვენ უბრალოდ არა რეაქტიულ რეჟიმში იღებთ დაკვეთას და მე ამას კონვეიერზე გადასცემთ რომ შესაბამისი რაოდენობის კადრები გაიზარდეს არამედ პროაქტიულ რეჟიმში ცდილობთ დააკვირდეთ ბაზრის იმ ტენდენციებს რომელიც შეიძლება უხილავია დღეს საქართველოსთვის ხო ეს სხვადასხვა ძალიან საინტერესოდ გამოჩნდა სწორედ კოვიდის დროს ოდესაც შრომის ბაზის არსებულ ეკონომიკურ მოთამაშეებს დაყრნობით ქართულმა ფორმალურმა პროფესიულმა განათლებამ შექმნა რაღაც პროგრამები და აღმოჩნდა რომ კოვიდის დროსაც და კოვიდის შემდეგაც ნახევარი ვერც კი გამოვიდა იმ კომპანიებისგან იმიტომ რომ თვითონ ისინი ჩამორჩენილი ბიზნეს მოდელებზე იყვნენ აწყობილი და შესაბამისად ის კადრები რომელსაც პატიოსნად ზრდიდა სასწავლებლები უბრალოდ აღმოჩნდა რომ ორიენტირებული იყო გუშინელზე და შესაბამისად ეს რესურსი ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ გამოუსადეგარი ანუ აქ ლაპარაკი იმაზე რომ ჩვენ ბურცი მივიღოთ არა იმ წერტილში სადაც ის არის არამედ სადაც ის იქნება ხვალ ხო რა ვთქვა ეს სწორედ ამის მცდელობაზე გვაქვს საუბარი იცით ამ გამოწევას რაც უკავშირდება არსებული დარგების არსებულ მდგომარეობას ხო ჩვენ გვერდს ვერ აგუვლით იმიტომ რომ როცა ვთქვათ საუბრობთ თუნდაც სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების დანერგვაზე პრაქტიკულ სწავლებაზე ამ შემთხვევაში ჩვენ იძულებული ვართ იქ დახელოვნდეს სტუდენტი მომავალი პროფესიონალი და ისეთ პირობებში დახელოვნდეს, რასაც დღევანდელი ბიზნესი და დღევანდელი სექტორი გვთავაზობს, ხომ? ანუ შეუძლებელია, ეს წარმოუდგენელია, რომ კოლეჯმა შექმნას ისეთი გარემო ბევრ სფეროში, მაგალითად, ისეთი ფერმა გააკეთოს კოლეჯმა, თუნდაც სახელმწიფოს დაფინანსებით, ну რაც ალბათ წარმოუდგენელი იქნება, რაც გააცრებს რამდენიმე წლით ტექნოლოგიურად საქართველოში მოქმედი საწარმოების უმრავლესობის ტექნოლოგიას და იქ გამოუშვებს კადრს და მეორე აი ეს ფერმები, რომლებიც ერთი ნაბიჯით უკან არიან ტექნოლოგიურად დაასაქმებენ აქ მომზადებულ კადრს. ეს ხომ რაღაცა უტოპიური სქემაა, ხო? წარმოუდგენელი არსად ასე არ ხდება. ყველგან ისე, ანუ თანხვედრაშია, ასე ვთქვათ, სექტორის განვითარება საგანმანათლებლო მიწოდების განვითარებასთან, ანუ ერთდროულად ერთად ვითარდებიან და იზრდებიან ყველაზე კარგ ვითარებაში. მაგრამ მე ვსაუბრობ იმ ახალ მოდელზე, რომელზეც ჩვენ ვეწყობით, რაც განსაკუთრებით ხელშესახებია და შესაძლებელია ტექნოლოგია ICT სექტორში. ICT სექტორში ეს რეალურად შესაძლებელია, იმიტომ რომ ამ უნარების ანუ აქ ჩვენ არ ვართ მიდმული კონკრეტულ კომპანიაზე, კონკრეტულ ინდუსტრიაზე. ჩვენ აქ შეგვიძლია გავარღვიოთ ჩარჩოები და რაღაცა უფრო განსხვავებული ინოვაციური მიდგომებითა და გზებით ჯერ განსაზღვროთ რა ტენდენციები შეიძლება იყოს და რა გველოდება მომავალში და ამავდროულად როგორც თქვენ ბრძანებდით, დავაკვირდეთ გარკვეულ ინდიკატორებს და ტენდენციებს და აქ ამის მიხედვით ვიმოქმედოთ და ამავდროულად თვითონ მიწოდების კუთხითაც ამ უნარების გამომუშავებისა და მიწოდების კუთხითაც შეგვიძლია ვიყოთ ძალიან კრეატიულები და გახსნილები და რაღაცა განსხვავებული გზები ვეძებოთ. იმისათვის რომ თქვათ პროგრამირების ენა ისწავლოს სტუდენტმა შესაძლოა არ იყოს აუცილებელი კოლეჯში ყოველდღიურად სიარული და შეიძლება აქ რაღაცა სხვა გზა იქნას მონახული, როგორ შეიძლება მან მოკლე ვადაში ეს უნარი გამოიმუშაოს. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ იმდენად, ანუ ძალიან რთულია უნარების სფეროში გარკვეული უნიფიცირებული მიდგომების დანერგვა. რთულიც არის, შეუძლებელიც არის და არასასურველიც არის. სწორედ ამიტომაც გვაქვს ჩვენ შემოვიტანეთ სააგენტოს მეშვეობით სექტორული პოლიტიკის განზომილება, რომ ცალკეულ სექტორებში ქონდეს მოქნილება განსხვავებული მიდგომით დავფაროთ და ასე ვთქვათ, ვუპასუხოთ იმ გამოწვევებს, რაც ამა თუ იმ სექტორს აქვს. ვინაიდან შეუძლებელია შევადაროთ დღეს ICT სექტორში გარი უნარებთან დაკავშირებული გამოწვევები რაღაცა ხონდის მომშენების თხოვთ რომ არა უშავს და
თქვათ შევადაროთ თქვათ ამ სექტორის გამოწვევები შევადაროთ თუნდაც ტურიზმის ან სოფლის მეურნეობის ან სამშენებლო სექტორში ამ სექტორების წინაშე მდგარ გარკვეულ პრობლემებსა თუ გამოწვევებს. აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ ის გარემო და ის ჩარჩო პირობები რაც დღეს შეიქმნა ჩვენ სფეროში არის ძალიან კარგი სასტარტო პოზიცია იმისთვის რომ ჩვენ ახლა დავიწყოთ ფიქრი აი ამ ინოვაციურ მიდგომებზე დავიწყოთ ფიქრი ცალკეულ სექტორთან ერთად რა გამოსავალი მოძებნოთ იმისთვის რომ მოკლე გზა გავჭრათ ასე ვთქვათ და არ მიუყვეთ ეტაპობრივად და არ ველოდოთ თამარ ეხა სწორედ აქ კიდევ ერთხელ თქვენთან საუბარი საინტერესოა მაგრამ არ მინდა რომ ფოკუსირებულად სწორედ აი ხა რასა თქვენ საუბრობთ აი ეს მექანიზმი რომ უფრო კონკრეტულად აგვიწეროთ როგორ ხედავთ აი ამ გამოწვევების გააზრებას იმ თქვა კვალიფიკაციების ეკოსისტემას რასა თქვენ უნარების ეკოსისტემის ფორმირებას ბიზნესთან და სხვა ჩართულ ხარებთან ერთად აი დუოზე და თუ შეიძლება მოკლედ იმ მექანიზმებზე რომელიც სიახლეა არის და რომელსაც ნერგავს თქვენი სააგენტო რაც ფაქტობრივად დაიწყეს საუბარი მაგრამ უფრო ფოკუსირებულად რომ რეალურად ეს არის მადლობა რეალურად ეს არის უნარების ციკლი შეიძლება ასე უწოდოთ ციკლს უწოდებთ იმიტომ რომ თავისი არსით ციკლურია ეს პროცესი და შეიძლება ითქვას რომ ეს არის ობზერვაცია ანალიზი დაკვირვება აქედან გამომდინარე ადაპტაცია და მორგება სხვადასხვა ინსტრუმენტებით. ეს ინსტრუმენტები ნაირფეროვანია. პირველ რიგში ჩვენ გვაქვს როგორც გითხარით უკვე მეთოდოლოგია, ახალი მეთოდოლოგია რომ სწრაფად გარდავქმნათ კვალიფიკაცია, ფორმალურ კვალიფიკაციაზე საუბრობ, რა თქმა უნდა, თორემ არაფორმალური განათლების სფეროში ყველაფერი ბევრად უფრო მოქნილად და ასე ვთქვათ სხვაგვარად სხვა დინამიკით ხდება, მაგრამ როცა ფორმალურ განათლებაზე ვსაუბრობთ, აქ ჩვენ აქაც შემოვიტანეთ ის მახასიათებლები, რაც არაფორმალურ განათლებას ახასიათებს, აი ეს ლიკვიდურობა, ასე ვთქვათ, მოქნილება, ძალიან სწრაფი დინამიკა, რომ სწრაფად მოხდეს კვალიფიკაციის ცვლილება თუ ადაპტაცია თუ შემოღება ბაზარზე. ამის შემდგომ შემდეგი ეტაპი არის უკვე ამის მიწოდება და მიწოდების ძალიან ნაირფეროვანი გზები გვაქვს შემოთავაზებული. ეს არის მოკლევადიანი სასერტიფიკატო პროგრამები, ეს არის არაფორმალური შეგირდობები, ეს არის ფორმალური დუალური განათლება, არაფორმალური განათლების აღიარება, ეს არის კოოპერაციული სწავლება, სამუშაოზე დაფუძნებული სწავლება კოლეჯებთან ერთად. ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის იმდენი ტიპის სქემა და მოდელი სწავლებისა, რამდენი იდეა და საჭიროებაც გახდება გაჩნდება სექტორის მხრიდან. ანუ მთელი ასე ვთქვათ, მთელი მთავარი უპირატესობა ამ ახალი მოწყობის ამ მდგომარეობს იმაში, რომ ეს ახალი ამ ახალ მოწყობას ასე ვთქვათ ძალიან კრთალი საზღვრები აქვს და ძალიან მარტივად ადაპტირდება და ეს კომპონენტები, სისტემური კომპონენტები ადვილად გადადის ერთმანეთში. ანუ ესე იგი მთელი ეს ციკლი, როგორ გავაანალიზე და დავადგინე ტენდენცია, რომელსაც უნდა მოვარგო, როგორ გავაჩინე ახალი კვალიფიკაცია, როგორ მივაწოდე კვალიფიკაცია, როგორ შევაფასე, სადაც ასევე შემოდის ბიზნესი, შემოდიან კომპანიები, შემოდიან დარგის ექსპერტები და შემდგომში როგორ მოახერხე ტრანზიცია ამ ადამიანებისა შრომის ბაზარზე და როგორ წავახალისე მათი ანტრეპრენიორული ასე ვთქვათ ჩართულობა და აქტივობა, როგორ შეუწყე ხელი მათ თვითდასაქმებას იქნება ეს თუ მათი მცირე ბიზნესის განვითარებას, ეს ყველაფერი არის ერთი მთლიანი ჯაჭვი და ციკლი, რომელსაც ისევ და ისევ რომელიც იგეგმება და ხორციელდება ბიზნესთან ერთად, ანუ შესაბამის დარგთან ერთად. ამაშია საიდუმლო, ასე ვთქვათ, აი ამ დინამიურობის. სხვაგვარად, თუ კი ამას ცალკე ბიზნესი თავისთვის აკეთებდა და ამაში უზარმაზარ ხარჯს გაიღებდა და ამას ცალკე სახელმწიფო, ასე ვთქვათ, განათლების სფეროს წიაღში
თავისი უზარმაზარი ინვესტიციით აკეთებდა რეალურად ეს იყო ორი პარალელური სამყარო რომელთა შორისაც იყო ძალიან სპორადული და ძალიან არამდგრადი კავშირები და სწორედ აი ამ კავშირების უსისტემობამ ვერ მოგცა ჩვენ და ვერ მოახერხა ის რომ ისეთი შეჭიდულობა გაჩენილიყო და ისეთი ნდობა გაჩენილიყო ამ ორ სფეროს შორის რომ დღეს არ ქონოდა ამ ხელა შეუსაბამობა შრომის ბაზარზე სხვადასხვა ტიპის სტრუქტურულ შეუსაბამობას გულისხმობს. რეალურად ეს არის გზა, რომ ჩვენ ეს პროცესები განადავახლოთ, არამედ ერთმანეთს დავადოთ და სრულიად ახალი რაღაცა დამატებითი ღირებულება შევქმნათ ამ სფეროში. ეხლა შეიძლება ეს ცოტა რთულად აღსაქმელია, როცა თეორიულად ესე გამოიყურება. მაგრამ რეალურად წარმოიდგინეთ, რომ იქმნება ცოცხალი ლაბორატორიები, დარგობრივი, სადაც ამ სფეროში ჩართული მხარეები ყველა ერთად ყოველდღიურ რეჟიმში და მუდმივად ფიქრობენ გაუმჯობესებაზე, აქსელერაციაზე, სიახლეების დანერგვაზე და შემოაქვთ და შემოაქვთ და შემოაქვთ სულ მუდმივად საუკეთესო პრაქტიკები სხვადასხვა სფეროდან. რეალურად ეს არის ის იდეალური მოდელი, როგორიც გვინდა რომ იყოს ჩვენი დარგობრივი, ასე ვთქვათ, უნარების ორგანიზაციები და ის მოდელი, რომელზეც მუშაობთ, თუმცა არ წარმოედგინოთ, რომ ეს უკვე მუშაობს და უკვე ფუნქციონირებს და უკვე წარმატებულია. ეს ყველაფერი ახლა იქმნება. ამ ყველაფერზე ძალიან ინტენსიურად მუშაობთ. ხანდახან ისეთი განცდა მაქვს, რომ სააგენტო უკვე 3-4 წელია დაფუძნებულია ამ რამდენიმე თვეში იმხელა ისეთი ინტენსიობის და დინამიკის კომუნიკაცია მიმდინარეობს სხვადასხვა დარგებთან, რომ რაღაცა დროის აჩქარების განცდა გვაქვს ყველა ჩვენ გუნდში. მაგრამ რასაკვირველია, ჩვენ იმასაც ვაცნობიერებთ, რომ ასეთი ტიპის პარადიგმული ცვლილებები ძალიან მალე რამდენიმე თვეში არ ხდება. ამას გარკვეული დრო სჭირდება, მაგრამ როცა ეს უკვე მუშაობა მოქმედებას დაიწყებს, როცა ეს უკვე ამოძრავდება, ვფიქრობ, რომ შედეგებს უკვე ძალიან მალე მოიტანს და ეს შედეგებიც ხელშესახები გახდება. თამარ, სისტემას, რომელზე თქვენ საუბრობთ, ორი ძირითადი მოთამაშე სუბიექტი გამოყავით ბევრ შორის ორი, ეს არის თვითონ განათლების პროვაიდერები და კომპანიები, როგორც ჩართული მხარეები. ხა კომპანიების მხრიდან რო შეხედოთ, ერთის ორი მხრივ ცოტა ტრაგიკული სიტუაციაა, იმიტომ რომ კომპანიები პრინციპში ბიზნესი არის უფრო მეტად უნარების უტილიზატორები, კარგ შემთხვევაშია, და ამ მოდელში პრინციპში საჭიროა, რომ ისინი იყვნენ თავის მხრივ ცოდნის ორგანიზაციები, რომლებიც უბრალოდ უტილიზაციას კი არ ახდენენ უნარების, არამედ უნარების განვითარების გარემოს ქმნიან, ხომ? ეს ნიშნავს, რომ პრინციპში მათ, მე IT-ში შემიძლია ვთქვა, რომ ბევრი ვიცი კომპანია, რომელიც დაინტერესებულია, მაგრამ სწორედ ალბათ თქვენი სააგენტოს და განათლების პროვაიდერების მნიშვნელოვანი ფუნქცია იქნება მათ დაეხმაროთ, მოხდეს დახმარება, რომ ისინი იქცნენ, ტრანსფორმირდნენ უნარების უბრალოდ უტილიზატორებიდან აი ამ ცოდნის ეკოსისტემად, სადაც შესაძლებელი იქნება ადამიანი მივიდეს და განვითარდეს და არა უბრალოდ მის, ასე ვთქვათ, როგორც რესურსის, ასე ვთქვათ, გამოწურვა ხდებოდეს და ალბათ ამ მიმართულებითაც იქნება სამუშაო, იმიტომ რომ მე უბრალოდ ღია ჩემინა გითხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბარიერი ამ იდეის რეალიზაციისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი მოლოდინი, რომელიც შეიძლება ქონდეს და აქვს ბიზნეს განათლების სისტემის მიმართ, იმიტომ რომ ის შეიძლება ძალიან კარგად ერკვევა თავის სფეროში, მაგრამ ბუნებრივია არ მოეთხოვება უახლესი ტენდენციების და თქვა განათლების და პედაგოგის მიმართულებით და აქ, ასე თქვა, ის მზადარი და გახსნილია მიიღოს. როგორც მეორე მხრივ საინტერესოა, როგორ ხედავთ უკვე არსებულ ან მომავალ ცოდნის პროვაიდერების აი ამ სისტემას ფორმალური განათლების, ეს იქნება კოლეჯები თუ რაღაცა კიდე სხვა, თქვენ ამბობთ აი რაღაც არც თუ მეტაფოროდ ამ ლაბორატორიაზე საუბრობდით, სადაც ეს თქო ვითარდება და იქმნება ეს უნარების მთელი ეკოსისტემა, აი აქ ამაზეც თუ შეიძლება რომ ორი სიტყვა. დიახ, ანუ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ თქვენ და მიადექით მთავარ ბარიერს და მთავარ გამოწვევას,
რაც კოლაბორაციის და გაზიარებული სიკეთის კეთების კულტურას უკავშირდება, რაც ცოტა საქართველოში, ასე ვთქვათ, მოდი ესე ვთქვათ, განვითარებადი მიმართულებაა, მაგრამ ბოლო პერიოდში დინამიკა ცალსახად პოზიტიურია. ჩვენ ამას ყოველდღიურად გრძნობთ ამ სხვადასხვა სექტორებთან შეხვედრისას. რეალურად სიტუაცია ბევრად უფრო ჯანსაღი და უკეთესია, ვიდრე ეს იყო თუნდაც 4-5 წლის წინ, როცა ჩვენ იგივე მცდელობები გვქონდა. რეალურად დღეს და ხო პანდემიურმა რეალობამ ცალსახად ძალიან ბევრი რამ ასწავლა საზოგადოებას. რეალურად ჩვენ დღეს ვხედავთ, რომ ყველა სექტორში ცალსახად გამოჩნდა ადამიანური კაპიტალის მნიშვნელობა და მისი დანაკლისის გამო სექტორის განვითარების დამხრუჭების ტენდენცია. ანუ ყველა სექტორში ერთნაირად ვისმენთ ამ პრობლემის შესახებ. აი მე რომ მეტი სპეციალისტი მყავდეს, მე რომ შემეძლო სამდენი თქვათ ადამიანის მოძიება და აქამდე რიტორიკა იყო ესეთი, რომ ვიცით, აი გამოგვიგზავნეთ და დავასაქმებთ, ან თუნდაც იგივე პროვაიდერების მისამართიც ხშირად გამოიქმებოდა, ხო? აი რამდესაც გამოგვიგზავნეთ, რატო არ გვიგზავნით, ან არ მოგწონს თქვენი გამოგზავნილი და ასე შემდეგ, ხო? ახლა იცვლება ეს მსჯელობა და ახლა უფრო მეტად გვესმის მოსაზრებები, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ ერთად გავაკეთოთ, ჩვენ მზად ვართ ამაში მონაწილეობა მივიღოთ, ჩვენ მზად ვართ ამაში კონტრიბუცია შევიტანოთ, მზად ვართ ინვესტიციისთვის და ოღონდ მივიღოთ ის რაც ჩვენ გვინდა, იმიტომ რომ ხედავს სექტორი, რომ მისი კრეფსითად სექტორის განვითარებისთვის არის ეს აუცილებელი და არა ცალკეული ბიზნესის განვითარებისთვის. და ეს არის ის მიმართულება, სადაც აი common good-ის და common benefit-ის საერთო სარგებლის მიღების სივრცე დაინახა ბიზნესმა. რაც შეეხება პროვაიდერებს, პირველ რიგში ვიტყვი, რომ პროვაიდერებად უკვე ჩვენ არ ვხედავთ მხოლოდ კოლეჯებს და მოგეხსენებათ, რომ გახსნილია უკვე, როცა მოქნილ მიწოდების მოქნილ სქემებზე ვსაუბრობდით, აქ ბიზნესიც შემოდის როგორც პროვაიდერი, სასწავლო საწარმოები დუალურის განათლების პროვაიდერებად, სხვადასხვა ტრენინგ ცენტრები იქნება ეს თუ ექსელენს ცენტრები და ასე შემდეგ, ძალიან აჭრელდა და გამრავალფეროვნდა პროვაიდერთა ნუსხა და პროვაიდერთა სპექტრი. შესაბამისად ვფიქრობ, რომ აქაც კიდევ უფრო მეტი კრეატივი გაჩნდება, ასეთ დროს ყოველთვის გარემო ჯანსაღდება ხოლმე. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება პროვაიდერებს, პროფესიულ, ანუ ჩვენი უნარების სტრატეგიის ერთ-ერთი სამიდან ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის სწორედ პროვაიდერთა პროფესიული განათლების მიმწოდებელთა ტრანსფორმაცია. და რას გულისხმობს ეს ტრანსფორმაცია? რომ ეს ორგანიზაციები მომავალი სტრატეგიული, ასე ვთქვათ, ათვლის თუ საანგარიშო პერიოდში უნდა გარდაიქმნან თანამედროვე, ინოვაციურ და სამეწარმეო კულტურის მატარებელ დაწესებულებებს. თანამედროვე სამყაროში აღარ არის საკმარისი მხოლოდ მიაწოდო, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო სერვისი, სტუდენტი მოვიდეს 9-დან პირველ საათამდე, დაესწროს ვთქვათ რამდენიმე ლექციას და წავიდეს უკან სახლში. ეს უკვე საკმარისი აღარ არის წარმატებისთვის, თანამედროვე ადამიანის წარმატებისთვის, დასაწყისშიც ვისაუბრეთ ამაზე. და უფრო მეტსაც გეტყვით. თანამედროვე ადამიანის მოტივირებისთვისაც აღარ არის საკმარისი. ანუ თინეიჯერი მოზარდი, რომ დღეს გააჩერო, ასე ვთქვათ, და დაამაგრო სასწავლო პროგრამაზე, რომელიც თუნდაც ერთი წელი გრძელდება, ამისათვის სრულიად ახალი, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტების ჩართვაა საჭირო და კომბინაციაა საჭირო მათი ხარისხიანი დამაგრებისთვის და მათი ტრანსფორმაციის, პიროვნული ტრანსფორმაციისთვის. ჩვენი საბოლოო მიზანიც ხომ ეს არის, რომ ამ ადამიანებმა განიცადონ პიროვნული ტრანსფორმაცია და ჩამოყალიბდნენ პროფესიონალებად, რომელიც მხოლოდ ტექნიკური, რაც მხოლოდ ტექნიკური უნარების დაუფლებასთან არ არის დაკავშირებული. აქ არის გარკვეული საკვანძო კომპეტენციები, აქ არის სოციალური სიმწიფე, აქ არის მოქალაქეობრივი
ჩამოყალიბება და ასე შემდეგ, როცა ფორმალურ განათლებაზე საუბრობთ მოზარდებისთვის, ხო და საუბრობთ 2-წლიან, 3-წლიან პროგრამებზე. აქედან გამომდინარე, ჩვენი კოლეჯები უნდა ტრანსფორმირდნენ უნარების ჰაბებად, იმ მიზიდულობის ცენტრებად, სადაც ასე ვთქვათ, ბევრი სხვადასხვა უნარის დაძლევა და განვითარება შესაძლებელი მოქალაქისთვის, თანაც სხვადასხვა ასაკში. ეს არ არის ადვილი ამოცანა, ეს არ არის 1-2 წელიწადში მისაღწევი ამოცანა, მაგრამ უნარების სააგენტოს ერთ-ერთ თავარ გამოწვევასაც სწორედ ეს წარმოადგენს და შეიძლება ითქვას, რომ ამ ამოცანის მიღწევა სააგენტო კოლეჯებთან ერთად შეეცდება ბევრი სხვადასხვა ინსტრუმენტის გამოყენებით. ეს იქნება ფიზიკური გარემოს შეცვლაზე თუ აქ ლაპარაკობთ მიდგომების არა მხოლოდ მათ შორის ფიზიკური გარემოც, თუმცა ფიზიკური გარემო დღევანდელ დღეს ყველაზე ნაკლებ გამოწვევას წარმოადგენს. აქ უფრო იგულისხმება სასწავლო გარემო, ინოვაციური გარემო, სწავლების ახალი მიდგომები, ახლებური მიდგომები, აქ იგულისხმება უფრო პროექტული სწავლების მიდგომა, ინოვაციების წახალისება, ვთქვათ, კოლაბორაცია სხვადასხვა დარგებს შორის, სხვადასხვა კლუბური მუშაობის შემოტანა, ბიზნესთან მეტი კომუნიკაცია, თემთან უფრო მეტი კომუნიკაცია, როცა ეს რეგიონებს ეხება განსაკუთრებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი პლასტი და რაკურსი აქვს, ასე ვთქვათ, ამ ძალიან კომპლექსურ სამუშაოს და აქ ერთ-ერთი მთავარი გარდამტეხი იქნება სწორედ დაფინანსების მოდელი. ჩვენ ახლა ვმუშაობთ GIZ-ის მხარდაჭერით. დაფინანსების ახალ მოდელზე პროფესიული სასწავლებლის, ზოგადად პროფესიული განათლების, რომელიც უკვე აი ამ კონცეფციებს თავისთავში მოიაზრებს. შემოდის ასე ვთქვათ, პერფორმანსის, ასე ვთქვათ, მიღწევებზე დაფუძნებული დაფინანსების მოდელი, ჩნდება აქ სამეწარმეო აქტივობისა და ინოვაციების მოდელიც. შეიძლება იფიქროთ, რომ ვთქვათ, ინოვაციები უფრო მეტად უმაღლესი განათლების და აკადემიის მდგენელია, თუმცა ამ საკითხზე შემიძლია გეკამათოთ, რომ ასე არ არის და პროფესიულ განათლებაშიც ძალიან ბევრი ინოვაციის, ასე ვთქვათ, გენერირება და ხელშეწყობა წახალისება შეიძლება. შეიძლება ძალიან ბევრი სინთეზური პროცესის პროექტის წარმოება, გამოყენებითი პროექტების დანერგვა, სადაც ბიზნესთან კავშირში და თუნდაც აკადემიის ჩართვით შეიძლება ძალიან ბევრი ღირებულების შექმნა კოლეჯების ბაზაზე, ასე ვთქვათ, პრაქტიკული სწავლებისა და ამდაგვარი ინოვაციების წახალისების ინსტრუმენტს ითვალისწინებს, სადაც ვთქვათ, აკადემია, ბიზნესი სავარაუდო შესაძლებელი ადგილობრივი ლოკალური თქვათ თვითმართველობა იქნება თუ ლოკალური ბიზნესები, აი მათი რაღაც კოლაბორაციას რო შეეწყოს, ხელიან რაღაც პროტოტიპები მაინც შეიქმნას. პირველი ნაბიჯი, რასაც ჩვენ ამ მიმართულებით გადავდგამთ, ეს იქნება არსებული ფაბლაბების, ეგრეთ წოდებული ფაბლაბების რეფორმა, ასე ვთქვათ, და მათი პრაქტიკული გამოყენების და ბიზნესთან უკეთ ბმაში პრაქტიკული გამოყენების წახალისება, რაც იქნება, ვთქვათ, სტუდენტების შართულობით ბიზნესისთვის სხვადასხვა სოლუშენების გადაწყვეტილებების შეთავაზება, კონკრეტულ რეალურ ამოცანებზე მუშაობა სტუდენტების ჩართულობით და შეიძლება აქ ძალიან ბევრი კოლაბორაციული პროექტის მოაზრება აკადემიასთან ერთად. ასევე ძალიან საინტერესო, რაც გვაქვს, ასე ვთქვათ, განვითარების პროცესში, ეს არის ექსელენს ცენტრების მოდელი. ჩვენ ახლა KfW-ს ან გერმანელი პარტნიორების მხარდაჭერით ვავითარებთ მშენებლობის, ლოჯისტიკისა და ტრანსპორტის მიმართულებით თბილისში ეგრეთ წოდებულ ექსელენს ცენტრს. ჯერ კიდევ გვიჭირს შესატყვისი ქართული ტერმინის მოფიქრება, ბოდიშს ვიხდი ამისათვის. ეს იქნება ეგრეთ წოდებული რაღაცა განსაკუთრებული უნარების ცენტრი, სადაც თავს მოიყრის როგორც ბიზნესის, ასევე სახელმწიფო ინტერესები და სწორედ აი ამ ცენტრის ამოცანა იქნება, რომ თუნდაც R&D-ის შემოტანით, აკადემიისა და პროფესიული კოლეჯების ერთმანეთთან დაკავშირებით
და აკუმულაცი საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის და შემდგომში ამის განშტოებით, ასე ვთქვა, და განშლით მთელი ქვეყნის მასშტაბით ახალი პრაქტიკებისა და ახალი, ასე ვთქვა, ინოვაციების წახალისება, როგორც სწავლებაში და ვთქვა დარგობრივ დიდაქტიკაში, ასევე თვითონ დარგში კონკრეტული გამოყენებითი სოლუშენების, ეგრეთ წოდებული გადაწყვეტების მოძიებით ბიზნესისათვის, ბიზნესის ჩართულობით და საგანმანათლებლო სფეროს ჩართულობით და შემდგომში ამ სოლუშენების საგანმანათლებლო სფეროში ტრანსფერით. ეს არ არის რაღაცა ცალმხრივი მოძრაობის ქუჩა, ეს არის, ასე ვთქვათ, ერთგვარი ცენტრი, სადაც თავმოყრილია, ჩადებულია ძალიან დიდი ინვესტიცია, თავმოყრილია საუკეთესო პრაქტიკები საერთაშორისო, ისევე როგორც საუკეთესო up-to-date, როგორც იტყვიან, ტექნოლოგიები, და ეს არის სადაც, ეს არის ცენტრი, სადაც ერთი მხრივ ყველა აკეთებს კონტრიბუციას და მეორე მხრივ ყველა იღებს სარგებელს. გულისხმობ დარგობრივი თემი. იქნება ეს ბიზნესი, იქნება ეს კოლეჯი, იქნება სტუდენტი თუ მასწავლებელი თუ ინსტრუქტორი. ამ წუთას ძალიან ახლა ყალიბდება სწორედ ექსელენს ცენტრის მოდელი და მისი მართვისა და ორგანიზების ფორმა, ამიტომ მიჭირს, მე მხოლოდ კონცეფციაზე შემიძლია გესაუბროთ და ფილოსოფიაზე, და ამ წუთას ვერ გეტყვით მისი განხორციელების ზუსტ მექანიზმს, ვინაიდან ახლა მუშაობთ. საჯარო კერძო პარტნიორობის მოდელზე ფიქრობთ, რომ დაკეთდეს? დიახ, ასე იქნება ნამდვილად. და ასეთივე ტიპის ცენტრები მზადდება ღვინის სექტორში, თელავში, თელავის მუნიციპალიტეტში და ტურიზმის სექტორში, ეს არის დაგეგმილი დუშეთის მუნიციპალიტეტში. სადაც სამთო ტურიზმის, სათავგადასავლო ტურიზმის და ასევე მასპინძლობის მიმართულება იქნება განვითარებული. ანუ ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, მარგალიტები, რომელიც ძირითადად საერთაშორისო პრაქტიკას დაეფუძნება, უკვე გვაქვს კარგი პრაქტიკის სახით და კიდევ წავახალისებთ, განსაკუთრებით წავახალისებთ ინტერნაციონალიზაციას. თუმცა სიმართლე გითხრათ, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს და ძალიან მჯერა იმის, რომ როდესაც ხდება ამა თუ იმ სისტემის, აი სისტემის თავისი ტიპური გაგებით რეფორმირება, უფრო მოქნილ და უფრო სხარტ, ასე ვთქვათ, და უფრო ნაკლები ჩარჩოს მქონე გარემოთ, ასეთი გარემო თვითონ წაახალისებს, ახალ გადაწყვეტებს, ახალ იდეებსა და ინიციატივებს, და მგონია, რომ უნარების სფეროში ამგვარი ცვლილებები, ეკოსისტემის მიმართულებით გადადგმული, ასე ვთქვათ, ნაბიჯები და სააგენტოს შექმნა მთელი თავისი, ასე ვთქვათ, კომპონენტებითა და პარტნიორული ლანდშაფტით თავისთავად წაახალისებს ამგვარი ინიციატივებს, და მე მაქვს მოლოდინი, რომ ყველა დარგში ჩვენ მივიღებთ, ასე ვთქვათ, გვეყოლებიან პარტნიორები და უკვე აი ეს პროცესი დაწყებულია და ეს პროცესი არის მიმდინარე. ყოველდღიურად გვიკავშირდებიან სხვადასხვა სფეროს პროფესიონალები, წარმომადგენლები და მოდიან სხვადასხვა ინიციატივებით. აშღერებენ ამ ინიციატივებს და ჩვენ ვცდილობთ და ვეძებთ გზებს, როგორ გავაკეთოთ ამ ინიციატივების აკომოდაცია და როგორ შევუწყოთ ხელი ამ განსხვავებული მოდელების დანერგვას. ეს არის ძალიან კარგი ტენდენცია და მე ვფიქრობ, რომ შეუძლებელია სააგენტომ რაღაცა გამზადებული რეცეპტები შესთავაზოს ჩვენს ქვეყანას, რომ აი ამიერიდან ჩვენ ეს მოვიფიქრეთ და ამას თუ გავაკეთებთ, გაფწყინდება ივერია, ვთქვათ, რაღაცა 5 წელიწადში. ჩვენ გვაქვს იმის იმედი, რომ აი ეს გახსნილი კომუნიკაცია და პარტნიორობა, ეს მორღვეული საზღვრები და ასე ვთქვათ, ეკოსისტემად გადაქცეული სისტემა წაახალისებს სწორედ ასეთ ინიციატივებს და ეს იდეები და ინიციატივები გამოკვებავს ამ განვითარების დინამიკას. და აქედან გამომდინარე ვართ აბსოლუტურად ღია და ველიც სხვადასხვა დარგიდან გამოხმაურებებს, განსაკუთრებით იმედი გვაქვს, რომ IT სფერო და ტექნოლოგიების განვითარება შეიძლება გახდეს ფლაგმანი ბევრი სხვა სფეროს განვითარებისა, ვინაიდან ეს მართლაც ჩვენს გვისაუბრია დათ ამაზე, რომ ეს არის მართლაც გამჭოლი აბსოლუტურად ყველა სფეროს შეეხება და შეიძლება
გამოაცოცხლოს ყველა სფეროს დინამიკა და ყველა დარგის დინამიკა და იქ გააჩინოს რაღაცა სრულიად ახალი კავშირები და სრულიად ახალი მუხტები, რამაც შეიძლება მერე სხვადასხვა ტექნიკური უნარების განვითარებაც მოიტანოს თავისთავად ეფექტად და შედეგად, როგორც ვთქვათ, მოხდა ბევრ სხვა ქვეყანაში და გვაქვს მოლოდინი, რომ მოხდება ჩვენს ქვეყანაშიც. აბა თქვენ გამოყავით რამდენიმე ძირითადი ეს თქვა სუბიექტი, მოთამაშე, ესე თქვა ბიზნესი, აკადემია, თქვენ როგორც მოდერატორი. აი ამ ეკოსისტემაში როგორ ხედავთ, ან როგორი როლს ანიჭებთ ადგილობრივ თვითმმართველობას, იმიტომ რომ რეალურად სწორედ იქ, ან თუ ჩვენ გვინდა მდგრადი განვითარება, ეს გულისხმობს, ეს ადამიანები არიან სადღაც ცხოვრობენ, ხო? ანუ თუ ჩვენ გვინდა რომ ეს კომპეტენციები გავრცელდეს მთელ საქართველოში, შესაბამისად ჯობია იმ რაკურსიდან ამოვიდეთ, სადაც ის არიან. თქვენი ხა ახსენებით, რომ მაგალითად აშკარად იგრძნობა პროფილები, ხო? იქ ხა თელავი და ღვინო, ვთქვათ, ტურიზმი დუშეთის მიმართულებით. ანუ როგორ ჩანს, ესეც შეიცვალა, ხო? იქ აქამდე იყო, რომ ამ სიპების პროფესიული განათლების ფლობელი იყო განათლების სამინისტრო, მის დაფუძნებული იყო და ირიბად კავშირში იყო, ბოდ გეოგრაფიულად იყო რეგიონებში. ანუ რამდენად ექნება ამ თქვენ წარმოდგენაში და რა მექანიზმებს ფიქრობთ, რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი თუნდაც დაფინანსების მხრივ გამოყოს ტერიტორია, აიღოს თავის თავზე, ის როგორც შვეიცარიაშია, ხო? ანუ შვეიცარია სწორედ კანტონები ერთმანეთს ეცილებიან, სწორედ იმით, რომ რაღაცა პროფილის აღება უნდა და მე ეჭვმაქვს, რომ ბევრი იქნება მოცილე, ვინც ითქვის, რომ ჩვენ ესეთი ღვინის ცენტრი გვექნებაო და ვიღაცა ითქვის, მაშინ ჩვენ ესეც გავაკეთებთო და ალბათ ეს იქნება ბიზნესთან ერთად ის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც აი ამ ეკოსისტემის განვითარებასთან და რაც მნიშვნელოვანია მდგრად განვითარებას და არა გრანტიდან გრანტამდე, რაც სამწუხაროდ ხშირად არის ხოლმე ყველა სხვა სფეროშიც. მადლობა, ძალიან კარგი კითხვა და ჩემთვის ძალიან, ასე ვთქვათ, მტკივნეულიც და მნიშვნელოვანიც. როცა რეგიონულ განვითარებაზე ვსაუბრობთ და ვსაუბრობთ რეგიონების, ვთქვათ, თვითმყოფადობაზე, ეკონომიკურ მდგრადობაზე და რომ აღარაფერი ვთქვა კონკურენციაში შესვლაზე ერთმანეთთან, როგორც შვეიცარიის მაგალითი მოიყვანეთ, ამას ხადია უნარების ნაწილში ავტონომია მხოლოდ ვერ მოიტანს ამ ეფექტს, ხადია ეს უფრო ფართო კონტექსტისა და ასე ვთქვათ პოლიტიკის შედეგი უნდა იყოს, რაც შეეხება რეგიონულ განვითარებას. ამ ნაწილში რასაკვირველია ვერ შევალ დისკუსიაში, თუმცა ერთი რამ ცხადია, რომ დგას ძალიან მწვავე და სამსახად აუცილებელი საჭიროება ადგილობრივი თვითმმართველობების უფრო მეტად ჩართულობისა და გააქტიურების, როცა საკითხი ეხება როგორც დაგეგმვას უნარების ნაწილში რეგიონის დონეზე, ასევე თქვათ, თუნდაც ხარისხის უზრუნველყოფას, განვითარებას, უკეთეს პარტნიორობებს და ასე შემდეგ. ეს არის აბსოლუტურად ცხადი და ხელშესახები პრობლემა ჩვენთვის და ცალსახად ვხედავთ ამის საჭიროებას და სააგენტო ამ მიმართულებითაც მუშაობს. სწორედ რეგიონული განვითარების სამინისტროსთან ჰქონდა ამაზე კომუნიკაცია და მათი მხრიდანაც არსებობს მზაობა, რომ მეტი კოლაბორაცია შედგეს ამ კუთხით. მაგრამ ნახეთ, გამოწვევა ის არის, რომ თქვენ ძანით, რომ განათლების, რა თქმა უნდა, განათლების სამინისტრო არის დღესაც საჯარო კოლეჯების დამფუძნებელი. სამწუხაროდ არ არსებობს იმის ფუფუნება ქვეყანაში, რომ ჩვენ რეგიონში გქონდეს სპეციალიზებული კოლეჯები. თქვა, გქონდეს რამდენიმე კოლეჯი ერთ რეგიონში და თითო კოლეჯს გქონდეს გარკვეული სპეციალიზაცია. სამწუხაროდ ჩვენ გვიწევს იმისათვის, რომ მოთხოვნა დაიფაროს თითქმის ყველა მიმართულებით. სამინისტროს აქამდე უწევდა, თქვა, მულტიპროფილური კოლეჯების განვითარება და ნუ სახეზეა ეს. ამას რა თქმა უნდა აქვს თავისი ნეგატიური ეფექტი, იმიტომ რომ მონოპროფილურ კოლეჯებში გაცილებით უფრო მარტივია პარტნიორული ბმები, გაცილებით უფრო მარტივია, თქვა, თუნდაც governance-ში სექტორის შემოყვანა, მართვაში კოლეჯის კერძო სექტორის შემოყვანა, გარკვეული ინტერესების დაბალანსება.
როცა მულტიპროფილურია, აქ ცოტა ინტერესების დაბალანსება ძალიან რთულია და გარკვეულ გამოწვევებს უკავშირდება. თუმცა ნელ-ნელა დინამიკა იქითკენ მიდის, რომ უკვე გარდა იმ მულტიპროფილური კოლეჯებისა, რაც გვაქვს ამა თუ იმ რეგიონში, ნელ-ნელა რეგიონში ჩნდებიან დამატებით ასევე მონოპროფილური სასწავლებლებიც. მით უმეტეს იმ ასე ვთქვათ, ტენდენციამ, რამაც კერძო საჯარო პარტნიორობის წახალისება, რამაც წახალისა კერძო საჯარო პარტნიორობა, ამან განსაკუთრებით გაზარდა ინტერესი კერძო სექტორის მხრიდან და ჩვენ გვაქვს სახელმწიფოსთან ერთად დაფუძნებული მონოპროფილური კოლეჯებიც და გვაქვს ახლა მომავალში არის ასე ვთქვათ დამუშავებაში სრულად კერძო კოლეჯი, კერძო სექტორის მიერ დაფუძნებული სასწავლებლებიც, რაც თავისთავად ძალიან დადებითი და ძალიან კარგი ტენდენციაა, როცა სექტორი ხედავს საჭიროებას, თვითონ შემოდის, დებს ინვესტიციას და ახალი დაფინანსების გაუსწრებ მოვლენებს და მოკლედ ვიტყვი, რომ ახალი დაფინანსების მოდელიც კიდევ უფრო წაახალისებს კერძო ინვესტიციებს პროფესიული უნარების ინდუსტრიაში, ასე ვთქვათ. თუმცა, როცა მე ჰაბებად ტრანსფორმაციაზე ვსაუბრობდი, აქ ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო კლავაც ჰქონდეს თავისი როლი, განსაკუთრებით რეგიონებში და აი ამ უნარების ჰაბების კონტექსში სახელმწიფო დარჩეს თავისი სოციალური ინტერესით. რაც შეიძლება ნაკლებად იყოს კერძო სექტორის ინტერესი და მგონია რომ აი სწორედ ამ მრავალფეროვნებამ, ამგვარი პროვაიდერებისა და მიწოდების მოდალობის ნაირსახეობამ უნდა დააბალანსოს ეს ეკოსისტემა და გახადოს ის შეთავაზება, რაც ჩვენ ქვეყანას აქვს ადამიანების განვითარებისთვის, პიროვნული და პროფესიული განვითარებისთვის, მრავალფეროვანი ამ ადამიანების საჭიროებებზე მორგებული და ეს უნდა იყოს აი მე ძალიან ბევრი შესასვლელითა და გამოსასვლელით. ანუ ეს უნდა იყოს, რომ წარმოვიდგინოთ რაღაცა დიდი გზა, რომელსაც ბევრი შენაერთები და შენაკადები აქვს და ადამიანი მუდმივად თავისი განვითარების გზაზე ამ გზიდან გადაუხვევს, გადმოუხვევს, ბევრი გზიდან მიდის, მოდის, ხან მეინსტრიმზე ბრუნდება, ხან გვერდიდან უვლის, მაგრამ ბოლოს მაინც არის წარმატებული, აღწევს შედეგს და მოაქვს რასაკვირველია სიკეთე პირველ რიგში თავისი ქვეყნის ეკონომიკისთვის. ანუ ეს მოდელი და მე ვარ მომხრე იმის და ჩემი გუნდიც, მთელი ჩვენი გუნდი ყველა ვიზიარებთ ამ ღირებულებას და ძალიან ბედნიერები ვართ იმით, რომ იმ ეტაპზე აღმოჩნდით ჩვენი რეფორმის განვითარების, როცა სახელმწიფომაც და ბიზნესმაც თანაბრად გაიზიარა ეს ღირებულება და არის მხარდაჭერი როგორც მთავრობის მხრიდან ძალიან ძლიერად, ასევე ბიზნესის მხრიდან. სწორედ ის კონცეფცია, რომ რაც შეიძლება ნაკლები საზღვრები, რაც შეიძლება ნაკლები სიხისტე და მოუქნელობა უნდა იყოს ამ სფეროში, ნედენ ეს არის სფერო, სადაც ყველაზე ნაკლები საზღვრებია, როგორც არაფორმალურ განათლებასთან, ანას ვთქვათ, უნარების ფორმალურ სისტემასა და არაფორმალურ განათლებას შორის ძალიან ძალიან თხელია და ქრთალია ეს საზღვარი, ასეთივე ქრთალია საზღვრები ზოგად განათლებასა და უმაღლეს განათლებას შორის. ანუ ფაქტობრივად ეს ყველაფერი ერთმანეთში გადაჯაჭული და გადასულია, ამიტომ შეუძლებელია რომ ეს სისტემა ხისტი საზღვრებით შემოისაზღვროს. ასეთ შემთხვევაში მას უბრალოდ მოუსპობთ განვითარების შესაძლებლობას, მით უმეტეს ასეთ დინამიურ და ცოცხალ გარემოში. ამან მინდა რომ არა, დიდი პირიქით, ჩემი ბრალია, თქვენი ბრალია, მე რო იმდენ საინტერესაობთ, რომ მე ვერ გაწყვეტინებთ და ჩემი ბრალი ის არის, რომ მოდერაცია ვერ მოახერხე, მაგრამ მე მგონი ძალიან საინტერესაობარი იყო და ეხა მივცემ უკვე საშუალებას, თუ არსებობს კითხვები, თუ არა ისე მე დაგისვამდეთ კითხვებს მაშინ. თუ ვინმეს გაქვთ სურვილი კითხვა დასვათ, თქვით აი მიმანიშნოთ ან მიკროფონი ჩართოთ და გისმენთ. სანამ გაჩნდება კითხვა, ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ მე მგონი რომ ამის ერთადერთი თუ არა ყოველ შემთხვევაში იმიშვიათ შორის ხართ, ვინც ძალიან საინტერესო ჩამოყალიბა ეკონომიკის, ჩვენი ეკონომიკის, ეკონომიკის განვითარების ორი მნიშვნელოვანი ორიენტირი, ერთის ხრივ
ის რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ სწრაფი ადაპტაცია იმ გამოწვე იმ ტექნოლოგიური ტრენდების, რომელიც არსებობს, ხო, ანუ აი ეს მასობრივად მისი დანერგვა და მეორე მხრივ ვიპოვოთ ჩვენი ნიშები, რაღაც ჩვენი ექსკლუზიური ნიშები, რომელთა შეიძლება დავიკავოთ გლობალური ბაზარი. აი ეს კარგი მაგალითი იყო, რაც თქვენ მოიყვანეთ, ხო, ეს თვალსაჩინო ყველასთვის უკვე რეალიზებულია. ეს არის ღვინის ინდუსტრიაში ეგრეთ წოდებული ნარინჯისფერი ღვინოს კონცეპტი, როდესაც იმ უზარმაზარ ღვინოების შეთავაზებაში, რომელიც სოფლიოში არსებობს და სადაც ჩვენ დიდხანს თქვით ვერ დავიკავებთ ექსკლუზიურ ნიშას, უცბად ვიპოვეთ ნიშა, რომელიც არავის არ აქვს, ქვევრის ღვინოები, ეგრეთ წოდებული არც თეთრი, არც წითელი, არამედ რაღაც სხვა, ხო? ეს ნარინჯისფერი შესაძლებელია ესეთი რაღაც სხვა მიმართულებითაც სოფლის მეურნეობით, იმიტომ რომ ჩვენ ბუნებრივია ვერ გავუწოთ კონკურენციას ეს დიდ მეზობლებს, როგორც გეოგრაფიულად დიდ მეზობლებს, როგორც არის თქო თურქეთი, უკრაინა, რუსეთი თუ ირანი ან აზერბაიჯანი თუნდაც სოფლის მეურნეობაში, მაგრამ სწორედ აი ამ ექსკლუზიური შეთავაზებებით, ექსკლუზიური ნიშების პოვნით, თუნდაც ტრადიციულ კრაფტ და ხელნაკეთ ინდუსტრიებში ერთის ხრივ და პრინციპში იგივე ტურიზმშიც, თუნდაც ტურიზმშიც ჩვენ შეგვიძლია ეგრეთ წოდებული experience ტურიზმის ნიშა დავიკავოთ. ეს არის ტურიზმი, ტურიზმის ის მიმართულება, სადაც გემოვნებიან, ასე ვთქვათ, მაღალი მოთხოვნების მქონე ტურიზმზე არის აქცენტი გაკეთებული, რომელიც ითხოვს მაღალ ხარისხს, რომელიც ითხოვს დაუვიწყარ გამოცდილებას და ჩვენ ქვეყანას სწორედ ამის შეთავაზებაც ასახად შეუძლია იმ კულტურისა თუ ბუნებრივი, ასე ვთქვათ, მოცემულობის გათვალისწინებით, რაც გვაქვს და ჩვენი მასპინძლობის უდიდესი კულტურისა და უპირატესობის, ასე ვთქვათ, გამოყენებით, რაც მართლაც უნიკალურია საქართველოში და რაც დაუვიწყარ გამოცდილებად შეიძლება გადაითარგმნოს ტურისტისათვის. და ვთქვათ, არ გქონდეს აქცენტი მას რაოდენობაზე, რასაც მაგალითად თურქეთთან ვერაფრით ვერ გავაცხო, ვერ შევალთ კონკურენციაში, არამედ მაგალითად სათავგადასავლო ტურიზმზე, რაც შეიძლება იყოს მართლაც წარმოუდგენელი გამოცდილებით დახუნწული და თუნდაც რამდენიმე ტურისტისთვის, მაგრამ შემოსავალში გადაითარგმნოს შეიძლება უფრო მეტადაც რაოდენობრივად, ვიდრე ვთქვათ ის დიდი რაოდენობის ტურიზმის ტურისტის და მაღალი დაბალი მოთხოვნისა და დაბალი მხარჯველობის ტურისტის მიერ. ის კარგი მაგალითია იტალია, თუნდაც სადაც არა მარტო ტურიზმი არის ესეთი ექსკლუზიური, არამედ ვთქვათ იგივე პერანგები, სამკერვალო ინდუსტრიაც კი არის, ვთქვათ, ის პერანგი, რომელიც შეიძლება სადღაც $5 იყოს ან 50, იქ უკვე $500, 500 ევრო დიდებოდეს, იმიტომ რომ სწორედ ხელნაკეთია და ეს დამატებით ღირებულება მოაქვს. გასაგებია, ეს მასობრივად ახლა ყველა სუპერმარკეტში არ გაიყიდება, მაგრამ ალბათ ერთი ასეთი იმ ქართულ ოჯახებს არც თუ ორი გოშემოსავალს მისცემ და 10 ასეთი საერთოდ გამოკეთება, ვიდრე რაღაც ფაბრიკების კეთება, რომელსაც ბუნებრივია ახლა 3D პრინტერების ეპოქაში ჩინეთიც ვეღარ გაუწევს კონკურენციას. ეს მე მგონია რომ არა მარტო ამ სფეროში, არამედ ზოგადად ის თქვენაც ამბობთ, ძალიან მნიშვნელოვანი პარადიგმალური ქართული ეკონომიკის, იმიტომ რომ იგივე IT-შიც რომ ავიღოთ, ხო, ჩვენ დღეს მეგობრებთან საუბრობთ, სწორედ არის ის, რომ ერთი არის რომ რაღაცები უბრალოდ შემოგაქვს, რაღაც ნერგავ, მაგრამ იღებ რაღაცა ნიშას. ნიშას, რომელიც ჯერ არავის არაუთვისებია და მეორე მხრივ შეიძლება შეგოდიან მომგებიანი იყოს და კიდე თქვენ ძალიან საინტერესო თქვით, ეს არის აღმოჩენა იმ ტრენდების, რომელიც შეიძლება გრძელოდიან და არ გააგრძელო, მაგრამ იღებ, ასე ვთქვათ, აექსპერიმენტირებ, მას ქმნი რაღაცა პროტოტიპად და მერე ეგზიტს აკეთებ. ეს არა მარტო ტექნოლოგიები, ანუ არა მარტო IT-ს ეხება, რომ ნებისმიერ სფეროში და აი ამ მიმართულებით ის იდეები, რომელიც თქვენ გაქვთ, რომელიც გულისხმობს არა მარტო ხედვის დონეზე ტრანსფორმაციას, დაგეგმის დონეზე, არამედ ინფრასტრუქტურის დონეზე, როგორც ვთქვათ, ეს ტრანსფორმაცია ფიზიკური გარემო ჰაბების, ხო, უნარების ჰაბების, როგორც თქვენ ეძახით, და ექსელენტ წარმატებების საუკეთესო მაგალითების ცენტრები, ხო, ალბათ ძალიან საინტერესოა და ესეთი მე მოკლედ ძალიან მოჯადებული ვარ, ვინც მიცნობს იცის, რომ მე ძალიან კრიტიკული ვარ ხომენების მიერ საჯარო მოხელის მიმართ. თქვენ გაგიმართლათ, ესე იგი საერთოდ არ თქართ საჯარო მოხელე და ან არც არაფერ საკრიტიკოსაც ესე იგი ვეძებ და ვერ პოულობ, მაგრამ იმედია რამეს მივაგნებ.
არა, საჯარო მოხელებს ნუ უყურებთ ცუდი თვალით. რამდენი წელი ვიყავი საჯარო მოხელე და საჯარო მოხელები უზარმაზარ შრომას გასწევენ, ამიტომ მათი შრომა ძალიან დასაფასებელია. კი, ეს ხუმრობა ხუმრობით, მაგრამ მოკლედ ძალიან თმაყოფილად გაოცებული ვართ, როგორი თქვენ ეს თქვი. სასიამოვნო სიურპრიზია ხომ ყველა ჯერ თქვენთან შეხვედრა და უნდა ვთქვა, რომ მოკლედ წარმატებები უნდა გისურვოთ. ხომ არ გაქვთ ვინმეს კითხვა, იმიტომ რომ მე ძალიან ის თქვით კიდე მაქვს რამდენიმე კითხვა და უზურპაცია გააკეთეთ მოკლედ. აი, არ მინდა რომ თქვათ გავაკეთო და ამიტომ აძლევ საშუალებას. მარიამ, ხო არ დაუსვიათ Facebook-ზეც კითხები, რომ არა ამ ეტაპზე კომენტარები არ გვაქვს Facebook Live-ზე. კარგი, თამარ, მოკლედ მე ვერ დავასრულებ ჩემ კითხვებს და ჯობია ბოლო მოგცეთ საშუალება თუ რამის დამატების სურვილი გაქვთ, რომ დაამატოთ და იმედი მაქვს ჩვენ კიდე ერთხელ შევხვდებით, თუნდაც აი მაგალითად, როდესაც უფრო მეტი სიცხადე იქნება დაფინანსების მექანიზმთან დაკავშირებით, რომ ამაზეც იყო საუბარი, თქვა აი უნარების ჰაბებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რაღაც ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ყოველასთვის და ექნება საშუალება, რომ თქვა თანამონაწილეები გახდნენ ამ პროცესში. იქამდე მოკლედ თუ რამე გაქვთ? ერთი ერთ ადამიანს უბრალოდ სახელს ვერ ხედავ, მხოლოდ ციფრები ჩანს. მაკა ბუღულაშვილი, ალბათ მე მგულისხმობ, ხელი მაქვს ვაწეული მონიშნული მაქვს. კარგი, საღამოშვიდობის, დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო შეხვედრისთვის, ინფორმაციისთვის, რაც ეს ერთად აკუმულებულად მოვისმინეთ საინტერესებულ მომხარებმა. მე წარმოვადგენ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტს და მექნება ჩვენი პროფილი და მენეჯმენტის პროგრამების ხელმძღვანელი ვარ. და მექნება ასეთი კითხვა ქარბატონ თამართან, ხომ არ გეგმავთ კონკრეტულ თანამშრომლობას რაღაც ფარგლებში უნივერსიტეტებთან, რომ აი ზუსტად უფრო მეტად გადავამზადოთ სტუდენტები იმუნარებში და გავაცნოთ ის ტენდენციები, რაც 5-6 წელიწადში დასაქმების ბაზარზე გვექნება. და მეორე ცოტა ესეთი სუბუკი თემა, რაც შეეხება ნარინჯისფერ ღვინოს, უკვე ესაც აღარ იქნება ექსკლუზივი, იმიტომ რომ ახსოვს წლების წინ იზმირის რაიონში ვიყავით ჩვენი უნივერსიტეტიდან და იქ დაგვაპატიჟეს ძალიან ესეთ ჯირფას და ტურისტულ ღვინის მარანში, თურქეთში. და იქ ჩვენ დავაგემოვნეთ აი ნაირნაირი ფერი, ღია მწვანე, ვარდისფერი, ნარინჯისფერი ღვინოები. ასე რომ ქართველებმა კიდევ რაღაც სხვა უნდა შევქმნათ. ეს უბრალოდ განტვირთვისთვის და კითხვა ასეთია, რომ უნივერსიტეტებთან თუ გეკმაყოფილებთ კონკრეტულ თანამშრომლობას და აი იმედი შეიძლება გქონდეს, როგორ ჩვენ უნივერსიტეტებს შეგვიძლია დაგიგეთ გვერდში და აი ეს რომ მოხაზოთ თანამშრომლობის. აა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო შეკითხვისთვის, გავატონო მაკა. ზოგადად როგორც უკვე მოგახსენეთ, ძალიან ესეთი ფერმკრთალია საზღვრები და განსაკუთრებით ფერმკრთალია საზღვრები, როცა საკითხი ეხება უმაღლეს პროფესიულ კვალიფიკაციებს. ეს გახლავთ მეხუთე საკვალიფიკაციო ჩარჩოს მეხუთე დონის კვალიფიკაციები, რომლებიც პროფესიულ განათლებაში ჩვენ გვაქვს უხვად და კიდევ შეიქმნება ახალი კვალიფიკაციები, დიდი იმედი გვაქვს, როცა ახლა დავიწყებთ უკვე დარგობრივი უნარების ორგანიზაციებთან მუშაობას. და პროფესიული განათლების შესახებ კანონი ითვალისწინებს მოკლე ციკლის კვალიფიკაციებს. ეს არის უმაღლესი პროფესიული კვალიფიკაცია, რომელიც ასე ვთქვათ, დაკავშირებულია ან ინტეგრირებულია საბაკალავრო პროგრამასთან. ჩემი აზრით, ეს არის საუკეთესო ნიშა ერთი მხრივ, საუკეთესო ასე ვთქვათ, სივრცე თანამშრომლობისთვის პროფესიულ საგანმანათლებლო სასწავლებლებსა და უმაღლეს საგანმანათლებლო სასწავლებლებს შორის. წლევანდელი წლის ასე ვთქვათ, როგორც უკვე გითხარით, სულ რამდენიმე თვეა, 4 თვეა, რაც სააგენტო გახდა აქტიურად ოპერაციული. ჯერ ამ ეტაპზე სიმართლე გითხრათ, ასე ვთქვათ, ასოცირებული ხარისხის პროგრამებზე მუშაობა სააგენტოს არ დაუწყია, მაგრამ მომავალ წელს აუცილებლად გეგმავთ ამ მიმართულებით გააქტიურებას, მას შემდეგ რაც უკვე დარგობრივი რუკები ყველა დარგში და ყველა მიმართულებით იქნება სახეზე. ჩვენ დავიწყებთ თანამშრომლობას
სამინისტროს უმაღლესი განათლების ფთასთან ერთად ამ მიმართულებით დავიწყებთ კომუნიკაციას უნივერსიტეტებთან და მას იმ უნივერსიტეტებთან დაინტერესებულ უნივერსიტეტებს, რომელსაც ექნება სურვილი, რომ ასოცირებული ხარისხის უმაღლესი პროფესიული პროგრამები ან დაიმატონ, ან დაიწყონ მომზადება ამ პროგრამის დასამატებლად, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა და გვექნება რესურსი ხარი დაუჭიროთ და დახმარება აღმოუჩინოთ კომუნიკაციაში კოლეჯებთან და ხარი დაუჭიროთ ამ თანამშრომლობას და მგონია ეს არის საუკეთესო ნიშა რა მიმართულებით და ჩვენ შეგვიძლია ვითანამშრომლოთ. გარდა ამისა, ძალიან ცალსახაა და ცხადია ტენდენცია მთელს ევროპაში უმაღლეს საგანმანათლებლო პროგრამებში, განსაკუთრებით საბაკალავრო პროგრამებში სხვადასხვა პრაქტიკული სწავლების დაინტეგრირებისა. შემოდის სხვადასხვა მოდულები, ინტერნშიპები, დუალური უმაღლესი პროგრამებიც გაჩნდა. ეს არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, ევოლუციის პროცესი პროფესიული განათლებისა უფრო მეტად, ანუ იმ ქვეყნებში, სადაც პროფესიული განათლება კარგად არის განვითარებული და უნარების ინდუსტრია კარგად არის განვითარებული, უფრო ადვილად ხდება აკადემიასთანაც თანამშრომლობა. და მგონია, რომ ჩვენთანაც გარდაუვალია ეს ტენდენცია. და როგორც გითხარით უკვე, შემდეგი წლიდან ვფიქრობ და ვგეგმავთ აქტიურად ამ მიმართულებით მუშაობას და ის უნივერსიტეტები, რომლებიც აქტიურები იქნებიან, დაინტერესებულები იქნებიან, აღმოჩნდებიან ავანგარდში ამ პროცესში და იმედი მაქვს, რომ თქვენი უნივერსიტეტიც იქნება ერთ-ერთი მათგანი. დიდი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა, დაველოდებით ნამდვილად თქვენგან ინიციატივებს. ჯერჯერობით ჩვენ რაც გვაქვს უნივერსიტეტს ამ პროფესიული გადამზადების კუთხით, გვაქვს ალკე მასშტაბებელთა გადამზადების ცენტრი, რომელიც საკმაოდ წარმატებით ფუნქციონირებს და ნუ რა თქმა უნდა ეს პრაქტიკული კომპონენტები ჩვენ პროგრამაში ინტეგრირებულია, თუმცა მეტი განვითარებისთვის სასურველია თქვენ. თუმცა ძალიან ბევრი უნივერსიტეტი ქალბატონმაკა დღესაც ახორციელებს, ანუ მე აქცენტი გავაკეთე მოკლე ციკლის პროგრამებს და ასოცირებულ ხარისხზე. თუმცა პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებს ძალიან ბევრი უნივერსიტეტი დღესაც ახორციელებს. მეხუთე უმაღლესი პროფესიული პროგრამის, ისევე როგორც მომზადება გადამზადების სასერტიფიკატო პროგრამებს, განსაკუთრებით რეგიონებში ყავს ძალიან აქტიური და მნიშვნელოვანი პარტნიორები ამ მიმართულებით რეგიონული უნივერსიტეტების სახით. და არა მხოლოდ. მადლობა. და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. მადლობა დიდი. თამარ, თქვენ გეგმავთ, რომ პრინციპში აი ამ ანუ ეხა არსებული ვეტ სასწავლებლების ტრანსფორმაციასაც აი უნარების ჰაბებად თუ ცალკე რაღაც ეს თქვა ვირტუალური არა არსებული არა რა თქმა უნდა იქნება ეხა ვითარდება ქსელი, იზრდება და ფართოვდება ქსელი და ახალი დაწესებულებებიც ფუძნდება. არ გამომრიცხავ რომ ეს ახალი დაწესებულებების ბაზაზეც იყოს, მაგრამ უცეთ ტრანსფორმაციაზე ვსაუბრობთ, არსებულების განვითარებაზე. ფაქტობრივად უნარების ჰაბებად ტრანსფორმაცია ეს არის არსებული დაწესებულებების სტრატეგიული განვითარების journey, ასე ვთქვათ. მოგზაურობა. კი ბატონო. და ანუ მანდ პრინციპში შესაძლებელია რომ იყოს გარკვეული R&D უკაცრავად R&D კომპონენტებიც შესაძლებელია იყოს, ხო? ანუ რომელიც ადგილობრივ თუ ცენტრალური შესაძლებელია. შესაძლებელია, არა მხოლოდ, მაგრამ შესაძლებელია მათ შორის იყოს. რასაკვირველია, ყველგან ეს ვერ იქნება, რომელიღაც რეგიონულ ხაბში შეიძლება სრულიად სხვა ფოკუსი იყოს. შესაძლოა ძირითადი ფოკუსი იყოს, თქვათ, მოწყვადი ჯგუფების ჩართულობაზე, ინკლუზიაზე, სოციალური ინტეგრაციაზე, განსაკუთრებით ეთნიკური უმცირესობით დასახლებულ მუნიციპალიტეტებში. თქვათ, პირველი რიგის ამოცანა სხვა იყოს უნარების ჰაბის წინაშე. მაგრამ ეს ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ, არანაირი სტანდარტიზაცია, არანაირი ასე ვთქვათ სიხისტე ჩვენ ვართ გახსნილები და მოქნილები ძალიან მრავალფეროვანი მოდელების დასანერგად. ჩვენ არ გვეშინია მრავალფეროვნების და პირიქით წავახალისებთ. დიდი მადლობა. რამის ხომ არ შეჯამების მიზნით რამის ხომ არ გვეთყოდით? ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით თქვენ საინტერესო დისკუსიისთვის, ძალიან საინტერესო შეკითხვებისთვის და რა თქმა უნდა ძალიან დიდ მადლობას გადავხდით ჩვენს მსმენელებს, რომლებიც ჩართულები არიან ბოლომდე. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ როგორც უკვე ვთქვი, ბევრი ადამიანი დაინტერესდება
ამ პროცესებში ჩართვით და თავისი წვლილის შეტანით, მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ორგანიზაციას, მიუხედავად იმისა, რომელ სექტორშია ჩართული და რა კუთხით იღებს მონაწილეობას სამოქალაქო საზოგადოება, თვითმართველობა, თუ რომელი რა ტიპის ორგანიზაცია, ყველა შეუძლია რომ ამ პროცესში შეიტანოს თავისი წვლილი. ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი წაღან დამავიწყდა ხაზი გამესვა და მეთქვა რომ ძალიან კარგი თანამშრომლობის მაგალითები გვაქვს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. გვაქვს მაგალითები, როცა მუნიციპალიტეტებმა თავისი უმწირესი შემოსავლიდან ასე ვთქვათ არ დახარჯეს თანხა ელემენტარული საჭიროებისთვის, თავისი ვთქვათ შენობის, აი მაგალითისთვის ვიტყვი, არ მომერიდება, ჩავედი ჩუახევის მუნიციპალიტეტში, სადაც დაგხვდა ნახანძრალი შენობა და მუნიციპალიტეტმა ის თანხა, რომელიც წირი თანხა, რომელიც შეეძლო მოეხმარებინა ამ შენობის რეაბილიტაციისთვის, მოახმარა სხვა შენობის რეაბილიტაციას, შექმნა გარემო, მოიწვია კოლეჯი სხვა მუნიციპალიტეტიდან და ბათუმიდან მოიწვია კოლეჯი და შუახევში შექმნა ხელმისაწვდომობა პროფესიულ განათლებაზე. დღეს იქ წარმატებით მიმდინარეობს პროგრამები. ეს მოხდა მუნიციპალური დაფინანსებით. თან ძალიან ძალიან აი ესეთი შეკოწიწებული დაფინანსებით, რასაც ძალიან ვაფასებ. იგივე გააკეთა ქედას მუნიციპალიტეტმა. ძალიან აქტიურად არის ჩართული პროფესიულ განათლების მხარდაჭერაში რუსთავის მუნიციპალიტეტი. Ну თბილისზე აღარაფერს ვიტყვი. ისაც ძლიერი და დიდი მუნიციპალიტეტი, ასე ვთქვათ, მერია. თუმცა კარგი მაგალითები გვაქვს სახეზე თანამშრომლობის, მაგრამ გონია რომ ეხლა დადგა დრო ცოტა სხვაგვარად მიუდგეთ ამ საკითხს და ვიფიქროთ არა არსებული პრაქტიკის გაუმჯობესებაზე და თქვათ გავყვეთ უკვე გაყვალ გზას, არამედ რაღაცა სრულიად აი ნახტომებზე უნდა ვიფიქროთ, რაღაც ისეთ გამოსავლებზე და ისეთ გადაწყვეტებზე უნდა ვიფიქროთ, რაც რეალურად განვითარებაში ძალიან დიდ გარღვევას გაგვაკეთებინებს და აი სწორედ ამის დრო არის ახლა და მჯერა რომ ყველა ორგანიზაციას, ყველა ადამიანს შეუძლია წვლილი შეიტანოს ამ საქმეში. ჩვენ აქ ვართ, მოხარული ვართ რომ როგორც ერთიანმა პლატფორმამ, კერძო საჯარო პლატფორმამ მივცეთ ბიძგი ასეთი ინიციატივების დანერგვას, ესეთი იდეების გაღვივებას, განვითარებას და გჯერა ერთობის, გჯერა ძალების გაერთიანების. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და იმედი მაქვს რომ თქვენი ორგანიზაციაც აქტიურ წვლილს შეიტანს ამ საქმეში. დიდი მადლობა ქალბატონ თამარ, დიდი მადლობა თქვენ პატრიციო მსმენელებო. ჩვენ გავაგრძელებთ შემდეგ კვირას გვექნება საუბარი ასე ვთქვით ფუ ტრანსფორმაციაზე, უკვე სხვა რაკურსით, სხვა თემებს შევეხებით. ეს იქნება ეროვნული ბანკის როლი ეკონომიკის ტრანსფორმაციაზე ზოგადად და უკვე გელოდებით. კიდევ ერთხელ თამარ, დიდი მადლობა. მადლობა დავით, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებები. ახლა მადლობა, კარგად იყავით. კარგად. დიდი მადლობა.